მოკლედ დილა მშვიდობის ყველას. გადავალ პირდაპირ საქმეზე. თუმცა მანამდე ცხადია ტრადიციულად ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. შემოსავლიანს, ჯანმრთელობა თქვენს ოჯახებს. მოკლედ საქმის კურსის ინფორმაციით და ეს ინფორმაცია თელარა გელანდია მოიპოვა სიგარა ბარების მოწყობისათვის 15,000 ლარიანი ნებართვის შემოღებით საქართველოს მთავრობა 2016-2020 წლების სამთავრობო პროგრამაში თავისუფლება, სწრაფი განვითარება, კეთილდღეობა არსებულ ერთ-ერთ ჩანაწერს არღვევს, როგორც წინასაარჩევნო, ისე სამთავრობო პროგრამაში გარკვევით წერია, რომ გამოცხადება მორატორიუმი ახალი ლიცენზიების და ნებართვების შემოღებაზე. მორატორიუმი შეეხება ნებისმიერი ტიპის საქმიანობას გარდა იმისა, რომელიც იმპერატიულად მოთხოვნილია, რომ იყოს ლიცენზირებადი საქმიანობა საქართველოს მიერ გაფორმებული საერთაშორისო შეთანხმებებით. თუმცა სალიცენზიო და სანებართვო მოსაკრებულების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტში, რომლის ავტორები მოგახსენებთ კიდეც გუშინ აკაკი ზოიძე და ლევან კობერიძე არიან, მსგავს იმპერატიულ მოთხოვნას და საჭიროებაზე არაფერია ნათქვამი. კანონ პროექტით წესდება ნებართვის სრულად ახალი სახე სიგარბარების მოწყობასთან დაკავშირებით, რომლის სანებართვო მოსაკრებელი, როგორც გითხარით, 15,000 ლარს შეადგენს და იგი გაიცემა 4 წლის ვადით. ეს არის აღნიშნული კანონ პროექტის განმარტებით ბარათში, რომლის ასევე ინიციატორი გახლავთ ჯანდაცვის სამინისტრო. კანონის ამოქმედება იგეგმება 2018 წლის 1 მაისიდან, ამასთან როგორც ირკვევა საკანონმდებლო ინიციატივის შემუშავებაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის და თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციის სამდივნოს წარმომადგენლები, ასევე თამბაქოს კონტროლის ალიანსის წარმომადგენლები კახა ღვინიანიძე და გიორგი ბახტურიძე მონაწილეობდნენ. თუმცა არაფერია თქმული, არც ნათქვამი და არც დაწერილი, თავად ბიზნესთან თუ ჰქონდათ კონსულტაცია. საქმის კურსი გუშინვე სიგარაბარის რამდენიმე მფლობელს დაუკავშირდა, მათ ოფიციალური კომენტარის გაკეთება არ ისურვეს, მაგრამ სატელეფონო საუბრისას განაცხადეს, რომ თვითონ ამ ნებართვის შემოღების თაობაზე მედიისგან შეიტყვეს და კანონ პროექტის ავტორებს მათთან კომუნიკაცია არ ჰქონიათ. რამდენადაც ამ ამბის ავტორისგან ვიცი, კომენტარები ამ თემაზე კანონ პროექტის ავტორებისგან და არა ინიციატორისგან ჯანდაცვის სამინისტროს გულისხმობ უახლოეს მომავალში გაკეთდება, მით უმეტეს ორთავე პარლამენტარები, აკაკი ზოიძეც და ლევან კობერიძეც გამორჩეულად ღია რესპონდენტები არიან, რომელთაც ასევე კარგი გამოცდილება აქვთ მედიასთან ურთიერთობისა. კარგი, გადავიდეთ შემდეგ თემაზე. საქართველოში ბიზნესის ნდობის ინდექსი გაიზარდა, AISET-ის მიხედვით წლის პირველ კვარტალში ინდექსმა 29 ერთეული შეადგინა, რაც წინა კვარტალთან შედარებით 11.5 პუნქტით გაუმჯობესებული მაჩვენებელია. საანგარიშო პერიოდში ყველაზე დადებითად საკუთარი საქმიანობა სოფლის მეურნეობის სექტორმა შეაფასა. ბიზნესის სანდოობის ინდექსი მნიშვნელოვნად 10 პუნქტით შემცირდა სამშენებლო სექტორსა და საფინანსო სექტორში. კლება არის 1.2 პუნქტი, ამასთან სამშენებლო სექტორში ყველაზე მეტად 30%-ით შემცირებული გახლავთ პროდუქციის გაყიდვა და მასზე მოთხოვნა. ბიზნესის ოპტიმიზმი თითქმის გაორმაგდა და ქართული ბიზნესის განწყობის ინდექსის ისტორიაში თავის მაქსიმუმ მაჩვენებელს მიაღწია. ახლა უფრო მეტი ბიზნესი ფიქრობს, რომ ბრუნვა გაყიდვა მოთხოვნა საკუთარ საქმიანობაში გაუმჯობესდება მომდევნო კვარტალში. ამას განმარტავენ AISET-ში. გასაყიდი ფასების მოლოდინების ინდექსი კი მნიშვნელოვნად შემცირებულია. სოფლის მეურნეობის დარგში მოღვაწე ბიზნესები მომდევნო კვარტლისთვის საკუთარი პროდუქციის გასაყიდი ფასების ყველაზე დიდ ვარდნას პროგნოზირებენ. ამასთან დიდი ბიზნესები მეტად ოპტიმისტურად არიან განწყობილები, ვიდრე მცირე და საშუალო ზომის ბიზნესები. გამოკითხული ბიზნესმენების უმეტესობა საკუთარი საქმიანობის ყველაზე მნიშვნელოვან შემზღუდავ ფაქტორად მოთხოვნის სიმცირესა და ფინანსებზე წვდომას ასახელებს. კიდევ ერთი ამბავი გახლავთ ის, რომ საქართველოში უძრავი ქონების სარეგისტრაციო წარმოებაში ბლოკჩეინ ტექნოლოგიების დანერგვის შესახებ ინფორმაცია საერთაშორისო ორგანიზაცია ევროგეოგრაფიქსის ყოველწლიურ ანგარიშში გამოქვეყნდა. ევროგეოგრაფიქსი, რომ იცოდეთ, 2001 წელს შეიქმნა და ევროპის ტოპოგრაფიის, საკადასტრო და მიწის რეგისტრაციის ორგანიზაციების ასოციაციას წარმოადგენს. დღეის მდგომარეობით ევროგეოგრაფიქსში 46 ქვეყნის 63 ორგანიზაციაა გაწევრიანებული, მათ შორის საქართველოც, რომელიც აი ამ ორგანიზაციის სრულუფლებიანი წევრი 2010 წელს გახდა. მოკლედ ანგარიში
ევროგეოგრაფიქსის წევრი ორგანიზაციების 2016 წლის მიღწევებზეა საუბარი. სიახლეები და საქმიანობა, აი სერვისები, ყველაფერი დეტალურად არის აღწერილი და საქართველოს წარმატებულ პროექტად უძრავი ქონების შესახებ ამონაწერის ბლოკჩეინში ინტეგრირების აი ამ პროექტის გამო შეერჩა. საქართველოს ერთ-ერთი კი არა, მართლა პირველი ქვეყანაა, რომელმაც ბლოკჩეინის ქსელს უძრავი ქონების რეგისტრაციას იყენებს და ბლოკჩეინის ინოვაციური ტექნოლოგია სარეგისტრაციო ტრანზაქციებს მსოფლიოს მასშტაბით ხელმისაწვდომს გამჭვირვალეს და რაც თავარია უფრო მეტად დაწვეს. ბლოკჩეინიდან რამდენად თემატური გადასვლა იქნება, ახლა შემდეგ ამბავზე არ ვიცი, მაგრამ ერთს დავამატებ, ვიდრე ახალ ამბავზე გადავალ, რომ 160,000-ზე მეტი ამონაწერი არის განახლებული ბლოკჩეინის ტექნოლოგიით. აი ახლა ის ცოტა განსხვავებული ამბავი, რომელიც მინდოდა მეთქვა ბლოკჩეინთან და ბლოკჩეინის შემდეგ როგორ გადავიდოდი ამაზე, მაგრამ ვიტყვი, ყველა ვარიანტში დარწმუნებული ვარ ეს ამბავი განსაკუთრებით საეთერო შემადგენლობის ოვაციებს არ ვიცი რამდენად გამოიწვევს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეა. მოკლედ, ქალაქ ფოთვის საპატრულო პოლიციის უფროსად არც მეტი არც ნაკლები მაცი ხვიტია დაინიშნა. შინაგან საქმეთა მინისტრმა მაცი ხვიტიას დანიშვნის შესახებ სპეციალურ ბრძანებას ხელი ზუსტად 2 დღის წინ მოაწერა. მაცი ხვიტია უფლებამოვალეობის შესრულებას უკვე შეუდგა. ცნობისთვის მაცი ხვიტია ზუგდიდელია და ის ამ დრომდე სხვადასხვა თანამდებობებს იკავებდა სამეგრელო ზემოსვანეთის მხარის საპატრულო პოლიციაში, იყო სხვათა შორის ასევე ზუგდიდის საპატრულო პოლიციის უფროსიც. მაცი ხვიტიას ახასიათებენ როგორც პროფესიონალს და სისტემაში გამორჩეულ კადრს. მოკლედ, მაცი ხვიტიაზე და პატრულზე უпростоრად პატრულის ისტორიულ წინაპრებზე ერთი ისტორია გამახსენდა, რომელსაც სხვადასხვა კახელები იწერენ, მაგრამ ნამდვილად მახსოვს, რომ ეს ფოთელების და ფოთის ამბავი იყო. ეს ამბავი ჩემს მეგობართან, ნიკუშა ივანიშვილთანაც გადავამოწმენ და მოკლედ შედარებით ჩემსავით ან კიდევ უფრო ხანდაზმულებს, მაგრამ მაინც კარგად მყოფებს და ჯანზე გამყოფოთ ღმერთმა ყველა, ვინც გვიყურებთ და გვისმენთ და ვინც არა და ისინიც ჯანზე გამყოფოთ ღმერთმა. მოკლედ, ფოთის შესასვლელში მალთაყვას მხრიდან გემახსოვრებათ გაის დიდი ბლოკი იყო გაკეთებული, სადაც გამომვლელ ამის ყველა მანქანას აჩერებდნენ და კარგა გვარიანად ყოლებდნენ კიდეც. ხო და ზაფხულის ერთ საღამოს გაიშნიკი, ანუ გაის წარმომადგენელი აჩერებს მძღოლს, რათა გადაამოწმოს ნასვამი ხომ არ არის, ჩაასუნთქა პარკში და აღმოჩნდა, რომ მძღოლი ნასვამია. მოკლედ დაიწყო გაიშნიკმა ახლა ოქმის შედგენა. თუმცა უცხოური მარკის ავტომობილი იყო და არ იცის ხა ეს ავტომობილის მარკა, ამბობენ რომ მართლა გამორჩეული იყო და ეკითხება მძღოლს, რა მანქანით ახარო, რა ქვიაო თქვენ ავტომობილს. ეს მძღოლის ახლა ბახუში იყო თუ რა იყო, ენამოსრებული აღმოჩნდა, არ დაიბნა და უთხრა ჩემს მანქანას, ჩემს ავტომობილს იაკ სოროკი ქვიაო. იაკ სოროკი ჩაიღინა გაიშნიკმა, პეტრემ და გააფორმა ჯარიმა ოქმი. მოკლედ გავიდა რამდენიმე დღე, შეიძლება კვირაც, ეტყობა ახლა ამ სტატისტიკურმა მონაცემებმა და მოხსენებითმა ბარათებმა ამის თბილისამდე იარა და ერთ-ერთ თათბირზე წამოდგა უფროსი და მიმართავს მილიციელებს. თქვენ მიწაზე ვერ გაგიჩერებიათ მანქანები და აგერ ფოთში უკვე იაქსოროკების გაჩერება დაიწყეს. როგორც ამბობენ აი ამ თათბირის შემდეგ ამ საბჭოთა საპატრულო მილიციის, ანუ გაის წარმომადგენელს ბოლომდე შერჩა ეს ზედმეტსახელი იაქსოროკი. გაბარიტების ხელს უწყობდა, ასე ამბობენ. მოკლედ ასეა. ფოთის ახალ დანიშნულ უფროს, მაცი ხვიტიას წარმატებებს უსურვებ კოლეგებთან ერთად. ბევრი ავტო თუ ქვეითი აბრაგების სათანადო ადგილს თუ მიუჩენს, რომლებიც სამწუხაროდ მომრავლდნენ. კარგი იქნება. ახლა წესით დოუნანას უნდა ვაანონსებდე, თუმცა ამჯერადაც ანალაპიაშვილთან გადავდივარ პროლოგით და მასთან ერთად კიდევ ერთხელ გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებულ დღეს. ანადიო მშვიდობის. მშვიდობის გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს, რადიო ერეთზე და თბილისზე. რადიო მსმენელების რეაქცია მაინტერესებს. დილით საჭესთან ამ ყველაფრის მოსმენისას.
მე ტრადიციულად, პრინციპში არც ხო ტრადიციულად, მაგრამ მაინც ერთი კარგი მუსიკალური ნომერი უნდა შემოგთავაზოთ. ოღონდ ჩემი შესრულებით არა, დღევანდელი იუბილე. 1912 წლის 18 მაისს დაიბადა პერიკომო, ამერიკელი მომღერალი და სატელევიზიო წამყვანი. სხვათა შორის ის იყო მე-7 შვილი 10 შვილიდან და ამერიკაში მისი მშობლები იყვნენ ემიგრირებულები. საკმაოდ საინტერესო ბიოგრაფიის პატრონი არის, მათ შორის სატელევიზიო სივრცეში იყო ჯერ NBC-ს და შემდეგ CBS-ის წამყვანი. I tell them I don't know. I guess they understand how lonely life has been. Life began again the day you took my hand. ერთადერთი იუბილე არ არის 1987 წლის 18 მაისს დაიბადა ფრენკ კაპრა, იტალიური წარმოშობის ამერიკელი რეჟისორი და პროდიუსერი, სხვათა შორის ოსკარის მფლობელიც. 1912 წელს დღევანდელ დღეს დაიბადა ასევე რიჩარდ ბრუქსი, ასევე ამერიკელი რეჟისორი, სცენარისტი, პროდიუსერი და პროზაიკოსი, ასევე ოსკარის მფლობელი. და 1931 წელს დაიბადა მარტინ ბრეკმანი, ამერიკელი კინოპროდიუსერი. მთელი ეს ჩამონათვალე დღეს თავი იმიტომ მოუყარა, რომ ჰოლივუდის დიდების ხეივანი მითე გაგახსენა ტროტუარი ჰოლივუდის ბულვარსა და ვაინ სტრიტის გასწვრივ, რომელიც მდებარეობს ლოს-ანჯელესში, კალიფორნიაში, შეერთებულ შტატებში და ის მიჩნეულია გასართობი ინდუსტრიის დიდების დარბაზად. მისი დიზაინერი კი სამხრეთ კალიფორნიელი ხელოვანები არიან, რომელიც ქალაქში დაიქირავეს 1953 წელს, რათა ჰოლივუდისათვის ერთგვარი იერსახე მიენიჭებინათ და დიდების ხეივანი სწორედაც რომ წარმოადგენს ერთ-ერთ იმ საინტერესო სანახაობას, რომელიც ამ ქალაქში არის. ხეივანში სულ მოჭედილი არის 2000-ზე მეტი ხუთქიმიანი ვარსკვლავი, რომელზედაც ამოტვიფრულია არა მხოლოდ სახელგანთქმული ადამიანების სახელებით, არამედ შეთხზული გმირებისაც თქვენ წარმოიდგინეთ, რომელიც გასართობ ინდუსტრიაში თავიანთი წვლილის გამო არიან აღიარებულები, როგორც ჰოლივუდის კომერციული პალატის წარმომადგენლობა. ხეივანი ინახება თვითდაფინანსებით, ესეც საინტერესო ფაქტია და პირველი ვარსკვლავი 1960 წლის 9 თებერვალს გაიხსნა და მაინც რატომ დღევანდელ დღეს ჰოლივუდის ვარსკვლავის გახსნება. ამ ყველაფრის სათავე 1929 წლიდან სწორედ 18 მაისიდან იღებს, როდესაც ამერიკელი კინოვარსკვლავის ნორმა ტოლმაჯის მიერ ცხელასვალზე შემთხვევით დატოვებულმა ნაკვალევმა სწორედ დაამკვიდრა მსახიობთა ფეხის და ხელის ანაბეჭდების ჰოლივუდის ბულვარში დატოვების ტრადიცია. ალბათ იცოდით კიდეც, რომ შეძლო არ იცოდით, რომ ჰოლივუდის ბულვარი სწორედ ასე შეიქმნა. უბრალოდ წლების განმავლობაში იქმნებოდა და დარწმუნებული კიდევ ბევრი ვარსკვლავი მიემატება. ვით არის გამორჩეული კიდევ? ძალიან მაგარი ამბები გქონდა, ვატყობ ახლა როცა ესეთი მაციხვიტი აქტიორობით დაიწყებ და პერიკომოთი და ელეის ხეიმით დაასრულებ, აქ ეკლექტიკა არაფერ შუაშია, ჩვენ აი ესეთი გემოვნება გვაქვს, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი მოგწონთ, ყოველ შემთხვევაში რეიტინგები და თქვენი ყურადღება, თქვენი მოწერილობები ამას ადასტურებს. გვადლობთ თქვენი აქტიურობისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად TV პირველზე, რომ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. თქვენი აქტივობა სოციალურ ქსელში ასევე დასაფასებელია, ამისთვისაც მადლობა. და მოდი ახლა შევეხიდები ოდნავ ამას და რა მოხდა კიდევ მნიშვნელოვანი 18 მაისს, ნახოთ ჩვენების მიერ მომზადებული კალენდრის კოლაჟი. 18 მაისი მუზეუმების საერთაშორისო დღეა. თარიღი 1978 წლიდან მუზეუმების საერთაშორისო საბჭოს გადაწყვეტილებით აღინიშნება. ყოველწლიურად პროფესიული დღესასწაული სხვადასხვა თემას ეძღვნება. ამ დღეს მსოფლიოს 150-ზე მეტი ქვეყნის მუზეუმებში ღია კარის დღეები, სამეცნიერო კონფერენციები და სხვა ღონისძიებები ეწყობა. 1642 წლის 18 მაისს თანამედროვე მონრეალის ტერიტორიაზე პირველი დასახლება წარმოიქმნა. ფრანგული კოლონიის მმართველი და დამაარსებელი იყო პოლ შომედი დე მეზონე. სწორედ მის სახელს უკავშირდება ქალაქ მონრეალის დაბადების თარიღად 18 მაისის ცნობა. მონრეალი ქვეყნის მეორე და ჩრდილოეთ ამერიკის მე-7 უდიდეს ქალაქს წარმოადგენს. 18 მაისი ომარ ხაიამის დაბადების დღედ არის მიჩნეული. მისი ცხოვრების შესახებ ბევრი ლეგენდა არსებობს. ხაიამის ბიოგრაფიის მკვლევართა და ირანის ისტორიის სპეციალისტთა შორის დამკვიდრებული აზრის თანახმად სპარსელი პოეტი, ფილოსოფოსი და მათემატიკოსი 1458 წლის 18 მაისს დაიბადა. მსოფლიოსთვის ომარ ხაიამი და მისი შემოქმედება აღმოჩენილი იქნა მხოლოდ მე-19 საუკუნის შუა წლებში ინგლისელი ედვარდ ფიცჯერალდის მიერ. სწორედ მან გამოსცა 1859 წელს ხაიამის წიგნი, რითაც სათავე
სავარაუდო სპარსელი პოეტის განუზომელ პოპულარობას მთელს მსოფლიოში. რიგინს არ მაცლიან, აქ ჩემთვის ვიღინებ. ჩემი უფროსი შვილის გადამ კიდე რამდენიმე სიმღერა დღეების განმავლობაში ესე მომყვება და მე უკვე ამას ხან სოციალურ ქსელში და ხან კადრს მიღმა ტირაჟირებ. კიდევ კარგი გაგიმართლათ, ამას არ ვაკეთებ პირდაპირ ეთერში. თუმცა რა იქნება დღეს? მე ნედახმა ხელს გიწყობს თორე წარმოიდგინე სხვაგვარად რა იქნებოდა. ეს მხოლოდ პარტნიორული და მეგობრული მხარდაჭერა იყო და მიჯერა. რამდენიმე ადამიანი მაინც დამეთანხმება, ვისაც მოусმენია. ნახოთ, ანა. ყოველ შემთხვევაში პირდაპირ ეთერს მიჩვენია და გამოვიყენებ ამ შემთხვევაში ჩვენი სპიკერების და სტუმრების, ასევე თემების დასაანონსებლად. საკმაოდ საინტერესო 3 საათი გელით წინ დამერწმუნეთ და ამის დასტური არის საქმიანი დილის დღევანდელი ანონსი. მოდი ვნახოთ რა შემადგენლობა, რა საინტერესო თემებს მოუყარეთ თავი დღეს შემდეგი 3 საათის განმავლობაში. 18 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. ლევან ვეფხვაძე საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორის მრჩეველი სტრატეგიულ საკითხებში. ინვენუქიძე ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის დეკანი. ზაზა აბაშიძე საქმიანი დილის თანაწამყვანი. ალექსანდრე ელისაშვილის თბილისის საკრებულოს წევრს და ერკლე ურუშაძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის ხელმძღვანელს უმასპინძლებს. იკა ქარდავას პროფეტი ჯორჯიოჯის დამფუძნებლის სტუმარი ზაზა იჩქითიძე მონოლით ჯგუფის დირექტორი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ესეთი საინტერესო პალიტრა არის დღევანდელი სტუმრებისა. ნამდვილად არ მოიწყენთ. სილქნეთი აი ამ თემაზე ტელევიზიებთან დაკავშირებით და მისი გენერალური დირექტორი გვეწევა. ნახეთ კიდევ ზაზა იჩქითიძე, რომელიც თავის კომპანიას და ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემებს წარმოადგენს ლიკა ქარდავასთან ერთად. ასევე ნახეთ, რომ სუპერ საინტერესო ბლოკი გვექნება და დარწმუნებული ვარ ძალიან აქტიურიც ალეკო ელისაშვილთან ერთად, რომელსაც ზაზა აბაშიძე წარმოადგენს. მოკლედ, საკმარისია, ნახეთ უკვე ყველაფერი. მოდი ახლა გავიგოთ რა ხდება ქართულ ეკონომიკაში, რა ხდება მსოფლიო ეკონომიკაში, რა ტენდენციებია. სიახლეების ბლოკი ანა ლაპიაშვილის განკარგულებაშია, ისიც ჩვენთან ერთად პირველზეა და რა თქმა უნდა გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ანა, დავიწყოთ. დიამშვიდობის კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს და დრო არის ბიზნეს სიახლეები გავაცნოთ უკვე მათ როგორც სატელევიზიო თქვათ ეთერის მაყურებლებს, ასევე რადიო ჰერეთისა და თბილისის მსმენელებს. ქარის სადგურების აშენების შესახებ თურქულ ავიაკომპანიასთან დადებული მემორანდუმი ჩაშლილია ენერგო ვაინ პოვერის, ფოთის, ქუთაისის, ჭოროხის, საბუეთის, გორის, კასპის, სამგორის, რუსთავის, ფარავნისა და ახალქალაქის მიმდებარე ტერიტორიებზე ქარის მონაცემები უნდა შეესწავლა და გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანალიზი უნდა მოემზადებინა. მთავრობის განკარგულების თანახმად კი კომპანიამ ურთიერთგაგების მემორანდუმის მესამე პირველი პუნქტით განსაზღვრული ვალდებულებები დაარღვია, რის გამოც ეს მემორანდუმი შეწყდა. ენერგეტიკის სამინისტრომ თურქულ კომპანიასთან მემორანდუმი ჯერ კიდევ 2014 წელს გააფორმა. მისი პირობების თანახმად კომპანიას 33 თვის განმავლობაში 9 ტერიტორიაზე უნდა შეესწავლა ქარის მონაცემები და ესრულებინა ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევები, მოემზადებინა გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანალიზი და რაზეც უნდა დახარჯულიყო 5-დან 7 მილიონამდე ამერიკული დოლარი. ირანული ზაგროს ერლაინსი რეგულარული ფრენების სიხშირეს ზრდის. ავიაკომპანია თეირანი თბილისი თეირანის ავიარეის კვირაში 2 ჯერ შეასრულებს და ნაცვლად ყოველდღიურისა, უბრალოდ ყოველდღიურად 2 ჯერ შესრულებადი რეისისა. ამ მიმართულებით ყოველდღიურ მიმოსვლაზე ავიაკომპანია უკვე გავიდა და ავიარეისები A320 და MD-80 ტიპის საჰაერო ხომალდებით განხორციელდება. ინდონეზია საქართველოსთან სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის იმპორტის სურს. ამასთან დაკავშირებით პარლამენტის ვიცე-სპიკერმა ფადლი ზონმა განაცხადა, რომელსაც სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე ნოდარ კერესელიძე შეხვდა. მან ყურადღება ქართული სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოების ზრდაზე და მის საექსპორტო პოტენციალზე გაამახვილა. ინდონეზიას სურს განახორციელოს თხილის და კაკლოვანი კულტურების, მინერალური წყლების და უალკოჰოლო სასმელების, ხილის და ბოსტნეულის წვენების, ასევე მინერალური და ორგანული სასუქების
იმპორტი. საუბარი შეეხებოდა ინდონეზიიდან საქართველოში ყავის და ტროპიკული ხილის იმპორტის შესაძლებლობასაც. ასევე შეხვედრაზე აღნიშნული იყო, რომ საქართველოში ორგანული და ბიოჩაის წარმოების დიდი პოტენციალი არსებობს. ინდონეზიას კი ჩაის წარმოების დიდი გამოცდილება აქვს. შესაბამისად, ამ მიმართულებით თანამშრომლობა ორივე მხარისთვის შედეგიანი იქნება. კომპანია სარაჯიშვილმა ამერიკულ ოპტიმა ინტერნეშნალ გრუპის $9,793,000 დავა მოუგო. კომპანიის ინფორმაციით, რამდენიმე წლიანი დავის შემდეგ ქართული კომპანია უზენაესმა სასამართლომაც გაამართლა და ძალაში დატოვა სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება. ამერიკული კომპანია, რომლის საქმიანობის სფეროც მოიცავს ალკოჰოლური და სპირტიანი სასმელების დისტრიბუციას, თავის მხრივ აცხადებდა, რომ ქართულმა პარტნიორმა დაარღვია 2011 წელს დადებული ხელშეკრულება, რომლითაც მას 5 წლის ვადით რუსეთის ბაზარზე სარაჯიშვილის პროდუქციის ექსპორტის ექსკლუზიური უფლება მიენიჭა და ამის გამო ითხოვდა ყოფილ პარტნიორს დაკისრებოდა $9,793,062 ამერიკული დოლარის და $4,488 გადახდა. სარაჯიშვილში კი აცხადებენ, რომ ხელშეკრულების არც ერთი პუნქტი არ დარღვეულა და 2013 წლის შესაგებლით უარი ითქვა სარჩელის დაკმაყოფილებაზე. საბოლოოდ საქალაქო სასამართლომ მოსარჩელეს $5,000 გადახდა დააკისრა. გადაწყვეტილება ამერიკულმა კომპანიამ ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრა. ქუთაისში ჰუალინგის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში განახლებული სასტუმრო ჰუალინგი გაიხსნა. იმერეთის მხარის ცნობით სასტუმროში 40 სხვადასხვა ტიპის ნომერია განთავსებული და 22 ადგილობრივი დასაქმებული. შენობაში საკონფერენციო და საბანკეტო დარბაზებიც ფუნქციონირებს. სასტუმრო ჰუალინგის მოსაწყობად კი $2 მილიონამდე ინვესტიციაა განხორციელებული. დღისა და ღამის საათებში საცხოვრებელ სახლებსა და საზოგადოებრივ საჯარო შენობებში ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტებისათვის ადმინისტრაციულ სამართლებრივი პასუხისმგებლობა წესდება. შესაბამისი ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შედის, რომელიც ბიუროს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტს წარადგინა. ცვლილებებით ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტებასთან დაკავშირებული სამართალდარღვევის ჩადენიდან 1 წლის განმავლობაში სამართალდარღვევის მეორედ ჩადენა გამოიწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 150 ჯარიმებას ფიზიკური პირისთვის 300 ლარის ოდენობით, ხოლო იურიდიული პირის შემთხვევაში 1000 ლარიანი ჯარიმაა განსაზღვრული. თბილისის მეტროს კი 4 მოდერნიზებული ვაგონი მოემსახურება. ახალ ვაგონებში მგზავრებს სიახლეც ელოდებათ. ვაგონებში დამონტაჟდა სპეციალური USB როზეტი, რომლის მეშვეობითაც მგზავრებს შესაძლებლობა ექნებათ დატენონ მობილური ტელეფონები, სმარტფონები, პლანშეტები და სხვა მობილური მოწყობილობები უკვე მგზავრობის დროს. ვაგონების კაპიტალურ რემონტს და განახლებას კი სატრანსპორტო კომპანიის მფლობელობაში არსებული ელექტრომოძრავი შემადგენლობის სარემონტო ქარხანა ახორციელებს. 2017 წელს სულ მეტროს 16 ვაგონის კაპიტალური რემონტი და 2 ვაგონის სრული მოდერნიზაციაა დაგეგმილი. ავსტრიის ბიზნეს დელეგაცია საქართველოს ბაზრით დაინტერესდა და გარემოს გასაცნობად საქართველოში სტუმრად არიან. მასპინძელი სავაჭრო სამრეწველო პალატაა, რომელიც ავსტრიის ფედერალური ეკონომიკური პალატის წარმომადგენლებთან ერთად დღეს საქართველო-ავსტრიის ბიზნეს ფორუმს მართავს. ორგანიზატორები აღნიშნავენ, რომ ამ გზით ქართული და ავსტრიული კომპანიების წარმომადგენლებს საშუალება იქნებათ კონტაქტები დაამყარონ და პირისპირ მოლაპარაკებები გამართონ. ავსტრიის ბიზნეს დელეგაციის წევრი კომპანიები წარმოადგენენ ისეთ როგორც არის მანქანათმშენებლობა, ჰიდრავლიკური ელექტროენერგიის წარმოება, ნარჩენების გადამამუშავებელი ტექნოლოგიები, მსუბუქი და სატვირთო მანქანების ძრავების შესამოწმებელი ტექნოლოგია და ასე შემდეგ. ჟურნალ Forbes-ის ვერსიით, ჩინეთის ყველაზე მდიდარი ადამიანი ელექტრონული კომერციის გიგანტის კომპანია Alibaba გრუპის დამფუძნებელი ჯეკმა გახდა. მან ჩინური Wanda გრუპის ხელმძღვანელს გადაუსწრო, ჯეკმას ქონება კი ამ დროისათვის 30 მილიარდ 900 მილიონს შეადგენს. ჯეკმამ ჩინეთის უმდიდრესი ბიზნესმენის ტიტული 2015 წელს დაკარგა, მაშინ ჯეკმას ქონება 23 მილიარდ 100 მილიონი იყო. Berkshire Hathaway-ის დამფუძნებელი უორენ ბაფეტი მიმდინარე წლის დასაწყისში 21st Century Fox-ის აქციების საკუთარ წილს ყიდდა. ბაფეტმა წილის გაყიდვა კი მანამდე მოასწრო, სანამ აპრილში კომპანიის ფასიანი ქაღალდების ფასი დაახლოებით 14%-ით შემცირდებოდა, რაც კომპანიისთვის დაახლოებით $42 მილიონი ზარალი იქნებოდა. ბაფეტი კომპანიის დაახლოებით 9 მილიონი ფასიანი ქაღალდის მფლობელი იყო, რაც მარტის ბოლოსთვის დაახლოებით $290 მილიონ შეადგენდა.
Mobile World Congress 2017-ზე კომპანია HD Global-მა Nokia-ს განახლებული smartphone Nokia 5 წარადგინა. Smartphone Android-ის სისტემაზე იმუშავებს და მათ 5.2 დიუმიანი HD ეკრანი, 2 GB ოპერატიული და 16 GB შიდა მეხსიერება ექნება. დიზაინის დახვეწილობასთან ერთად მობილურის 13 მეგაპიქსელიანი ძირითადი და 8 მეგაპიქსელიანი წინა კამერა პრემიუმ დონის smartphones მოსახერხებელს და ელეგანტურს ხდის, ასე ახასიათებენ მას დიზაინერები და აღნიშნავენ, რომ ალუმინის კორპუსი და პოლიკარბონატის უკანა მხარე განსაკუთრებით კომპაქტური იქნება. მობილური ტელეფონი 4 ფერში, ვერცხლის ფერში, შავში, ლურჯსა და სპილენძის ფერში იქნება წარმოდგენილი. და კიდევ ერთი საინტერესო ამბავი, პავლო პიკასოს ცნობილი ტილო მჯდომარე ქალი ცისფერკაბაში ნიუ-იორკის აუქციონზე $45 მილიონ გაიყიდა. ტილო მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტებმა მოიტაცეს, თუმცა პარიზიდან მორავიაში გატანის დროს გერმანელებისათვის შედევრის წართმევა მოხერხდა, აღნიშნავს BBC. ნახატზე მხატვრის მრავალრიცხოვანი საყვარლებიდან ერთ-ერთი დორა მაარია გამოსახული. პავლო პიკასომ 58 წლის ასაკში 1929 წელს შექმნა ეს ნახატი, მჯდომარე ქალის სერიიდან ერთ-ერთი ნახატი 6 წლის წინ 26 მილიონად არის გასხოსებული. 2015 წელს კი პიკასოს ალჟირელი ქალები რეკორდულ $179 მილიონ გაიყიდა. კიდევ ერთი ცნობილი ტილო დორა მაარი კატით ქართველ მილიარდერს ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. დღევანდელ დღის წესრიგსაც უნდა გადავხედოთ, სხვათა შორის 27 პუნქტიანია ის დღის წესრიგი, რომელსაც მთავრობის წევრები 9 საათიდან სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის ხდომაზე განიხილავენ. იქიდან სიახლეებს თათია ჩაფიჩაძე მოგვიანებით გაგვაცნობს. ასევე 9 საათზე სასტუმრო თბილისი მარიოტში საქართველო-ავსტრიის ბიზნეს ფორუმი გაიხსნება, რომელსაც ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე, ავსტრიის მეცნიერების კვლევისა და ეკონომიკის ფედერალური მინისტრის მოადგილესთან ერთად საქართველოს საავადმყოფო სამრეწველო პალატის პრეზიდენტ ნინო ჩიქოვანთან და ავსტრიის ფედერალური ეკონომიკური პალატის ვიცე-პრეზიდენტ რიჩარდ შენცთან ერთად გახსნის. 11-ის ნახევარზე კი დედამიწის შემსწავლელი ინსტიტუტის დირექტორი თეა გოდოლაძე მისურისა და ორეგონის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლებთან ერთად გამართავს პრეს-კონფერენციას, რომლის თემაც იქნება საქართველოში 39 სეისმური სადგურის დამონტაჟება. მათ შორის მყინვარწმერის მაგმური აქტივობა და დევდორაკის კატასტროფის მიზეზები, ასევე მეწყერს საშიში ზონებით დედაქალაქში. 11 საათზე კი საქართველოს 5 ქალაქში, თბილისში, გორში, თელავში, ოზურგეთსა და ზუგდიდში არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები გეგმავენ პრეს-კონფერენციას. საკითხი შეეხება 7 თვითმმართველი ქალაქის გაუქმებას და მათი კვლავ სათემო მუნიციპალიტეტებად გაერთიანების საკითხს, რომელიც მთავრობის ინიციატივა გახლავთ. 11 საათზე კი ტექნოპარკში ევროპის მეწარმეთა ქსელის საინფორმაციო დღის მასპინძლობის დრო არის. 15 საათზე ქორთიართ მერიოტში საერთაშორისო სავალუტო ფონდის საქართველოს ოფისი კავკასიის და ცენტრალური აზიისათვის რეგიონული ეკონომიკური მიმოხილვის პრეზენტაციას გამართავს, რომელსაც მთავრობის, პარლამენტის, ეროვნული ბანკის, ბიზნესის, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაესწრებიან. სტუმრებს შორის იქნებიან, რა თქმა უნდა, საქმის კურსის ჩვენი გუნდის წარმომადგენლებიც და სიახლეებთან დაკავშირებით საქმის კურსში გამყოფებენ ზუსტად 15 საათზე ბექაბათის გადასთან და უკვე შემაჯამებელი ანალიზით 22 საათსა და 30 წუთზე, ამიტომ უნდა იყოთ პირველის მაყურებელი და მათ შორის ბიზნეს მედია საქართველოს პროდუქტის მაყურებლები. ახლა კი სულ რამდენიმე წამში წინ გველოდება საინტერესო ამბები სავალუტო ბირჟიდან. გუშინდა დღეს ლარი პოზიტიურ დინამიკას აჩვენებს. დღევანდელი ამინდის მიუხედავადაც დოლარი გაიაფებას განაგზობს. დღეს უკვე თეთრითა და 1/4-ით არის მისი ფასი 2.41-ზე შეამჩნევით დაკორექტირდა. იაფთება ევროც არა ისე როგორც დოლარი, თუმცა მაინც პოზიტიური ტრენდია. დღეს გაიაფება თეთრის მეხუთედ შეადგენს და 1 ევრო 2.78-ზე ოდნავ ნაკლები ღირს. თუმცა თითქმის ნახევარი თეთრით გაგვიძვირდა დიდი ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგი და მისი ფასი 3.13 შეადგენს. თეთრზე მეტით გაიაფებული აზერბაიჯანული მანათი და დაახლოებით ლარი და 42 თეთრი ღირს. თეთრის მესამედით გაიაფდა თურქული ლირა და მისი ფასი 68 თეთრზე ოდნავ დაბლა. თითქმის 5 თეთრით გაიაფებულია 100 რუსული რუბლი და მისი ფასი 4 ლარსა და 25 თეთრს ოდნავ აჭარბებს.
რაც შეეხება თავად დოლარს, 4 შაბათს დოლარმა 2 კვირის ყველაზე ცუდი ნიშნული აჩვენა იენთან მიმართებაში და 7 კვირის უცუდეს შვეიცარიულ ფრანკთან მიმართებაში პოლიტიკური კრიზისის გაღრმავებასთან ერთად. სამშაბათს გავიგეთ ამბავი, რომ პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა აც უკვე გადაყენებული ფედერალური ბიუროს დირექტორს ჯეიმს კომის თხოვა შეეჩერებინა გამოძიება, რომელიც ეროვნული უსაფრთხოების მრჩევლის, ყოფილი მრჩევლის მაიკლ ფლინის კავშირებს იკვლევდა რუსეთთან, ანგარიშმა გაამყარა ეჭვები, რომ ტრამპი სასამართლო პროცესში ჩაერია და ინვესტორები შეშინდნენ, რომ ამერიკის პოლიტიკური სისტემა კრიზისში გაეხვევა, რაც კანონმდებლებს ხელს შეუშლის საგადასახადო რეფორმების დამტკიცებაში. პრინციპში ცალკეულმა კანონმდებლებმა უკვე მოითხოვეს კიდეც საიმპიჩმენტო პროცედურის დაწყება პრეზიდენტ ტრამპის წინააღმდეგ, თუმცა ამასობაში ევრო-დოლართან კიდევ უფრო შესუსტდა და 1 ევრო დოლარსა და 11 ცენტს აჭარბებს უკვე. გირვანკა სტერლინგიც გითხარით გამყარებულია და მისი ფასი დოლარსა და 29.9 ცენტს უახლოვდება. იენისთვის დოლარის ფასი 111 ნახევარზე დაბლა დაეშვა. დოლარის მცირე კრიზისმა კარგად იმოქმედა ბიტკოინის ფასზე და ამ ყველაფერმა, ანუ ბიტკოინის ფასმა კვლავ 1800-იანი ნიშნული მორიგად დაალაშქრა და მისი ფასი 1828 დოლარს შეადგენს. კიდევ ერთი ამბავი, რაც მინდა გაგიზიაროთ, უკავშირდება BGO ჯგუფს, რომელმაც საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 9.5 მილიონი აქცია გაყიდა, რაც ჯამში საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციების 7.2% შეადგენს. თითო აქცია 330 პენსად გასხვისდა და გარიგების საერთო ღირებულება 31.4 მილიონი ფუნტი გახლავთ. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მოთამაშეა, რომელსაც მხოლოდ 2017 წლის პირველ 3 თვეში 13 მილიონის მოგება ჰქონდა. არანაკლებ მოგებას გისურვებთ თქვენ, კარგ განწყობასთან ერთად, თუმცა მეწმუნეთ ამინდისთვის მნიშვნელოვანია ამინდიც, თან კარგი ამინდიც, რომ განწყობაც შესაბამისი გქონდეს და ამის წინაპირობა რაღა დაგემალოთ და ლავანა ლაპიაშვილი, გარემოს ეროვნული სააგენტო და Seoul Development-ია. მილიონიან მოგებას არ ვიცი სამეთის პროგნოზი რამდენად განსაზღვრავს, მაგრამ უნდა შეეცადოთ აუცილებლად. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი ძირითადად განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შევამავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც, ზოგან წვიმა და ელჭექი აღმოსავლეთში, ზოგან შესაძლოა სიტყვაც კი იყოს. იქროლებს დასავლეთის ქარი. მაგალითად, სოხუმში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი. ისე როგორც ბათუმში და ამ შემთხვევაში 23 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქობულეთში ციწვიმებს და 22 გრადუსი იქნება, ქუთაისში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში კი 24 გრადუსი იქნება. ოზურგეთში უნალექოთ ჩაევრის დღე და 23 გრადუსია მოსალოდნელი, ონში 22 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. გორშიც ხანმოკლე წვიმას ელოდებიან სინოპტიკოსები და 23 გრადუსს პროგნოზირებენ, ცხინვალში კი 22 გრადუსი იქნება. მარნეულში 22 გრადუსია ნავარაუდები, რუსთავში 1 გრადუსით მეტი 23 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ისევ როგორც ახალციხეში. ბორჯომშიც ასევე 23 გრადუსია მოსალოდნელი, ბაკურიანში კი 19. ახალქალაქში 18 გრადუსია დღის მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმინდაში კი 10. თელავში ხანმოკლე წვიმა იქნება და თან ელჭექით, თუმცა ჰაერის ტემპერატურა იქნება 20 გრადუსამდე. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით და შესაძლოა ხანმოკლე წვიმაც იყოს, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი დაახლოებით 10-15 მეტრი ძამში და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 20 გრადუსი. მადლობა ანა, გეოდებით ჩვენთან, ვიტუმენდეს უკვე აივსოს სტუმრებით საქმიანი დილის კულისები. სტუმრებიანობა ჩვენთან რომ დიდია ყოველდღე კარგად იცით, 2000-ზე მეც სტუმარს მასპინძლობთ მთელი სატელევიზიო სეზონის განმავლობაში. ეს მხოლოდ საქმიანი დილა და ესეთი სატელევიზიო პროექტები. ვიყურებთ TV პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. სულ მალე, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. მეტი შემოსავლები დავუყურებთ.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. პირველზე გვიყურებთ და გვისმენთ რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. დილიას სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ბიზნეს გამოცემა Forbes ბიზნეს იდეების ერთობლივი სასტიპენდიო კონკურსის აბიტურის ფინალი უკვე შედგა. კონკურსში მონაწილეობდა სულ 100-მდე აბიტურიენტი და ნახევარფინალში 7 გუნდი იყო ერთმანეთის პირისპირ წარმოდგენილი. ჯგუფის წევრებმა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის 650 ლარიანი სასტიპენდიო ვაუჩერის მოპოვება შეძლეს გამარჯვებული ჯგუფის წევრებმა და ყველა ნახევარფინალისტს ერგო ასევე ჯილდო. აი როგორ წარიმართა თავად ეს კონკურსი, ვინ იყვნენ მონაწილეები, გამარჯვებულები და ძირითადად რა თემებთან დაკავშირებით იყო წარმოდგენილი მათი საკონკურსო იდეები. ამასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრებისგან უფრო მეც შევიტყობთ სანდრო კანდელაკს, ფაბლა ბილიონის ხელმძღვანელს, მას ვიწყობთ, ასევე ჩვენთან ერთად არიან მარიამ ჭარხალაშვილი, აბიტურის გამარჯვებული, გიორგი გიგილაშვილი, აბიტურის გამარჯვებული და მარიამ ძაძუა, ასევე აბიტურის გამარჯვებული. ასეა, მარიამი, გიორგი და რა თქმა უნდა სანდრო, დილომშვიდობის ყველას. დილომშვიდობისა. პრიზებს შორის კიდევ გამოვყოფდი 3 დღიან საგზურს, რომელიც ილიას უნივერსიტეტის ყაზბეგის სასტუმროში იქნება ასე ვთქვათ გაემგზავრებიან, თუმცა ეს იყო ვთქვათ ილიას უნივერსიტეტის გუნდის პირველი მცდელობა, რომ ესეთი რამ გაგვაკეთებინა და დარწმუნებული ვარ, რომ არც თუ წარუმატებლად. თუ როგორ არც თუ წარუმატებლად და რატომ საქმეში ერთ-ერთი ყველაზე აქტიურად ჩართული სანდრო კანდელაკი გვეტყვის. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და მადლობა თქვენ, რომ ესე გვერდში უდგეხარით ზოგადად იდეებით სავსე ადამიანებს. კი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და Forbes-თან ერთად ჩატარდა ბიზნეს იდეების სასტიპენდიო კონკურსი. როგორც თქვენ მისცეთ, მიიღო 100-მდე აბიტურიენტმა მონაწილეობა და აქედან შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გამოცხადო, რომ ძალიან საინტერესო იდეები, ასე ვთქვათ, დაიდო და მათში, ასე ვთქვათ, გამორჩევა ამ 3 იდეის იყო ძალიან რთული. იყო საკმაოდ შრომატევადი მუშაობა მათთან ერთად და მივიღეთ ის, რომ ყავს ახლა ნამდვილად ესე ვამაყობ ამ 3 იდეით. იყვნენ წარმოდგენილები? უმეტესობა, კრიტერიუმი ჰქონდა ჩვენ, რომ უნდა ყოფილიყო ეს იდეა ინოვაციური, მინიმუმ ქართული ბაზრისთვის და უნდა ყოფილიყო განხორციელებადი. ანუ რაღაც ძალიან არ უნდა ყოფილიყო ეს იდეა. და ამ კრიტერიუმს ხო, რაღაც კუთხით ვცადეთ, მაგრამ მაინც არ გამოვა. მოდი გამარჯვებულების იდეები თავად მათგან მოვისმინოთ. მარიამ, რა იყო შენი ამ შემთხვევაში მიზანი, რისი მიღწევა კიდო და გარდა გამარჯვებისა? ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ შეგვექმნა, ანუ მოგვეფიქრებინა ისეთი რაღაც, რაც სმენა დაქვეითებულ ადამიანებს გაუმარტივებდა კომუნიკაციას სხვადასხვა დაწესებულებებში და გადავწყვეტეთ ესეთი რაღაც მოგვეფიქრებინა MC box, ანუ make communication easy, რომელიც არის მოწყობილობა, რომელიც დაიდგა სხვადასხვა ორგანიზაციებში და დაწესებულებებში, მაგალითად ბანკებში, იუსტიციის სახლებში, სხვადასხვა კვების ობიექტებში შეიძლება იყოს, რომელიც დაამყარებს კომუნიკაციას მარტივად ამ ადამიანებსა და თანამშრომლებს შორის. ანუ მარტივად რომ თქვათ, დაახლოებით კინექტის პრინციპით იმუშავებს ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან Google-ში voice search-ის პრინციპით. და ტექსტურად გამოისახება ეს ყველაფერი ეკრანებზე, რასაც ეს ადამიანები იტყვიან. რამე რთული სამუშაო იყო და აი როგორ ფიქრობ, განხორციელება მარტივი იქნება ამ ყველაფრის? რთული სამუშაო, ეს იდეა დიდად რთულად არ მოგვივიდა, მარტივად მოგვიდგა, რადგან ადრეც ვფიქრობდით ამ პრობლემაზე. განხორციელებას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, დიდი ძალის ხმავა დაჭირდება ამ ყველაფერს, მაგრამ არ მგონია, რომ ძალიან დიდ სირთულეებთან იყოს დაკავშირებული. ჯერგი ფიქრობ, რომ ეს ბიზნეს პროექტად შეიძლება შედგეს ის იდეა, რომელიც ჩვენ შესთავაზა ამ შემთხვევაში ამ კონკურსში ილიანის. მე ვფიქრობ, რომ ეს იდეა ნამდვილად კარგია. ჩვენი აპლიკაცია კი არ გაითგულისხმობს, ანუ ერთ სივრცეში აერთიანებს სხვადასხვა სახის ტურისტულ მომსახურებებს. თქვენ შეგეძლებათ დაჯავშნოთ მატარებლის ბილეთები, ასევე მოიძიოთ სახლი და დაჯავშნოთ და ამას გარდა ეს აპლიკაცია თქვენ გაგიწევთ მეგზურობას მთელი ქვეყნის მასშტაბით და გიდობას. სუპერვაიზორის ქართული ვარიანტია? ანუ უფრო განსხვავებული ვერსია. აი რა არის განსხვავება? მაგალითად, KR გიდი, რომელიც
QR კოდები განთავსდება მონუმენტებზე და თქვენ შეგიძლიათ დასკანირებით მიიღოთ ამ მონუმენტის შესახებ სრული ინფორმაცია და ასევე გარშემო თუ რამე საინტერესო ხდება ყველაფრის შესახებ ინფორმაცია. საინტერესოა. მარიამ, შენ შემთხვევაში რა იყო თავარი იდეა, რა გინდოდა რომ ყოფილიყო შენი გამარჯვებული იდეა, ასე ვთქვათ. პირველ რიგში მოგესალმებით. ჩვენი გუნდის სახელია Follow Me და ასევე აპლიკაციის, რომელიც მიზნად ისახავს თავისუფალ დროს სტუდენტების დასაქმებას ტურიზმის სფეროში. როგორც ვიცით, სტუდენტებს მატერიალურად უჭირთ. ჩვენ სწორედ ამ მხრიდან წავედით და თავისუფალ დროს შეეძლებათ სტუდენტებს, რომ გიდად ყავდნენ ტურისტებს, რომლებმაც არ იციან რა ნახონ, სად წავიდნენ, სად შეჭამონ და გაუწევენ გიდობას ჩვენი სტუდენტები. ანუ უფრო მე მგონი ჩეულობას არჩევანი რომ მეტი იყოს. დიახ. პლატფორმა იქნება, რომელიც იქნება, ასე ვთქვით, სტუდენტური გიდებისთვის. ანუ შესაძლოა სტუდენტები რომელიც ტურიზმზე სწავლობენ, არ აქვს ხშირად საშუალება რომ გაიარონ კარგი პრაქტიკები სწავლის პროცესში. შესაბამისად იქნება პლატფორმა, სადაც დარეგისტრირდებიან და პირობითად დაწერენ თავიანთ პროფაილს, რომ მათ შეუძლიათ ტურის აჩვენონ ეს და ეს. შესაბამისად ტურისტი აირჩევს ინტერესის მარიამ მონაწილეობა ამ კონკურსში ან გაინტერესებთ ილიას უნივერსიტეტზე ხსმენიათ მეტი ნაკლები თუ როგორ არის ეს? დიახ, როგორც ვიცი, ილიას უნივერსიტეტი ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტია. მე მანდ მინდა ჩაბარება და სწორედ ამიტომ, როდესაც გავიგე ამ პროექტის შესახებ, ძალიან დამაინტერესა და მივედი. გადაწყვეტილი გაქვთ უკვე სპეციალობა? ბიზნეს ადმინისტრაცია. დიახ. გიორგი, თქვენი ინტერესის საფუძველიც ის კვლავ ილიას უნივერსიტეტი იყო თუ ამ შემთხვევაში თუნდაც იგივე თქვენი ბიზნეს იდეის სამომავლო წარმატება გამოძრავებდა? დიახ, ჩემ შემთხვევაშიც ილიაუნის უნივერსიტეტი იყო, ანუ ბიზნესზე ვაპირებ ჩაბარებას, ბავშვობიდან მაქვს გადაცემა და ანუ ილიას უნივერსიტეტში მინდა ბიზნეს ადმინისტრირებაზე ჩაბარება და მაგრამ ღირს თქვენს კითხოთ იგივე? მე ცოტა ვაპირებ განსხვავებული მიზეზი გვაქვს. არა, ხო? კარგი. მე ვაპირებ ინგლისურ ფილოლოგიაზე ჩაბარებას. მერე? კარგია. მომეწონა კითხვა. და ვფიქრობ, რომ მაგისტრატურაზე მე პროფესია შევიცვალო. და ბიზნესში ჩავიქნება ბიზნესი. ხო, ვფიქრობ. სხვაგვარი პასუხი იყო. ხო, იყო მაგრამ გასულ ისეთი მინდოდა. უნდება მაინც, ანუ მაინც ხო, ბიზნესში. სად უნდა ყველაფერი მაინც იქ იმაში. ანუ მაგისტრატურა თავიდანვე გადაწყვეტილი აქვს, რომ აუცილებლად უნდა გაიარო და თანაც პროფესია შეიცვალო. და რატომ გააწყვეტე ასეთი? ან თავიდან ვფიქრობდი ყოველთვის რომ სამედიცინოზე ჩავაბარებდი, მაგრამ ამ ზაფხულს შევიცვალე გადაწყვეტილება და გადავწყვეტე ინგლისურ ფილოლოგიაზე ჩამაბარებინა და შემდეგ მაგისტრატურაზე პროფესია შემეცვალა. შეიძლება ეს ბიზნესის კუთხით იყოს, ან შეიძლება ვთქვათ საერთაშორისო ურთიერთობები, არ ვიცი, არ მაქვს ზუსტად გადაწყვეტილი. ხო, ნუ ახლა ანე კვანჭილაშვილი, ნინო პატარაია, სანდრო კანდელაკი საკმაოდ ხშირად ვსტუმრობენ ჩვენ ეთერს, ჩვენთვის განათლება ძალიან პრიორიტეტულია, გარდა იმისა, რომ მართლა გუნდი ვართ, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, გადატანითიც არ მინდა. მე მაინტერესებს ის აი, მართლა მაინტერესებს აბიტურიენტების ხმა. ილიას უნივერსიტეტთან დაკავშირებით რა არის ის კონკურენტული უპირატესობა რის გამოც თქვენ აი სამმა თუნდაც ჩვენს აი ამ კონკურსზე ასეულიდან გამორჩეულმა გამოარჩიეთ ილიას უნივერსიტეტი და ედოთ თავში რომ თქვენ უნდა გახდეთ ამ უნივერსიტეტის სტუდენტი. პირველ რიგში რითა გამახსოვრა თავი მთელი ამ წლების განმავლობაში ილიას უნივერსიტეტი? ან ბევრი საინტერესო ასე ვთქვათ ეს ფაბლაბი და იქნება ეს ლაბორატორიები. ინოვაციური მიდგომები აღმოჩნდა ერთ-ერთი მიმზიდველი ფაქტორი. დიახ, და ამან გამოიწვია ჩვენი დაინტერესება ალბათ უფრო ამ უნივერსიტეტის მიმართთან. მინდა აღვნიშნო, რომ ეს უნივერსიტეტი სტუდენტებს მაქსიმალურად უწყობს ხელს, რომ განახორციელონ თავიანთი, ასე ვთქვათ, იდეები და ეს მოტივაციას უფრო ასე ვთქვათ, დიახ. ერთმონეთ პროფესორებსაც. გიორგი, თქვენთვის რა იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში? აი, ხვდები კონკურენციასაც არ ვეძახი რა. იმდენად დიდი არჩევანი, ლოკალური თუ გარე,
რომ მართლა მაინტერესებს გულსრფელად, რომ რატო გადაწყვეტეთ ილიას უნივერსიტეტში? მე იმიტომ გადავწყვეტე ილია. იყო ძალიან საინტერესო, რომ საერთოდ სხვა ხედვები აქვს მათ და ძალიან ფართოდ ჭრილში ვფიქრობ მე, რაც ძალიან მომწონს და რაც დიდეთ მომავლის იმედს მაძლევს. მეორე იყო ის, რომ საკმაოდ დახვეწილი, ასე ვთქვით, გლობალურ ბაზარზე გათვლილი იდეები ჰქონდათ და ნუ ეს არ იყო შემთხვევითობა, ეს იყო გამიზნულად, ეგრეთ წოდებული სეგმენტირებულად მოხვედრილი ნარჩევი ადამიანების ამბავი იყო და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო მაგერის გამოვიდა. წაღან ამბობდი, რომ ბევრი იდეაზე დამწყდებული, ყველაზე მეტად რომელზე რომელსაც პირველობა ვერ დაემსახურა. ეს იმდენად კარგი იდეები იყო და იმდენად ყველა ძალიან საინტერესო იყო, რა ნუ მე პირადად როცა მიდიოდა ასე ვთქვით შერჩევა ცოტა კი ძალიან გამიჭირდა რა, იმიტომ რომ ანუ მართლა ძალიან საინტერესოა და ვფიქრობ და აუცილებლად ყველა მათგანს გარკვეულ დახმარებას გავუწევთ, რა თქმა უნდა და რაღაც კუთხით აუცილებლად დავეხმარებით. გამარჯობლებს. ხო, ჩვენი დახმარება ამ შემთხვევაში გამოიხატება თუნდაც იმ შესავლით, რაც გავაკეთეთ ჩვენი სტუმრების წარდგენისას. სანდროსთან ერთად და პრინციპში ილიას უნივერსიტეტის მთელ გუნდთან და მენეჯმენტთან ერთად გარდა ჩვენს მიერ ჩამოთვლილი პრიზებისა, მინდა მადლობა გადავუხადო უკვე ღიად ბითვიურ ჯგუფს, რომელმაც პრინციპში დაიწყო ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ინვესტირება მომავალში. ეს ადამიანები არიან ინვესტირება მომავალში და ზუსტად ის საქმე, რასაც ისინი აკეთებენ მაინინგთან დაკავშირებით და ბლოკჩეინ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით საქართველოში. არ ვიცი, იმაზე მაგარი ეს ამბავია და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის თანხwebdriver იმ ხედვებისა, რაც ამ კონკრეტულ კომპანიასთან გვაკავშირებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ბითვირი არ იქნება. დარწმუნებული ვარ ერთადერთი ამ შემთხვევაში მართლა ერთადერთია და გამონაკლისია. დარწმუნებული ვარ შემდეგ კვირაში რაღაც გარკვეულ ფორმალობების დასრულების შემდეგ სხვა ბიზნეს კომპანიებით შემოერთებიან და ნამდვილი აღლუმი გაიმართება საიმისოდ, რომ მარიამი, კიდევ მარიამი და რა თქმა უნდა გიორგი წარმატებულები იყვნენ და დასთავარია საკმაოდ ხშირად მიიღონ მონაწილეობა ისეთ ღონისძიებებში, რომელიც მოაწყო ილიას უნივერსიტეტი. მიეცემა სისტემატური სახე. რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ჩატარდება აღნიშნული ღონისძიება და გარდა ამისა, კიდე ჩვენ ხო ვფიქრობთ უფრო და უფრო საინტერესო ღონისძიების შევთავაზოთ მათ. და უფრო მეტი დაინტერესება მოხდეს მათი როგორც ამ მიმართულებით და ბიზნეს იდეების ამბოში არ მხოლოდ ასე ვთქვით სტუდენტები იყვნენ ჩართულები, არამედ უფრო ახალგაზრდებიც. სანდრო კანდელაკი, ფაბლაბ ილიაუნის ხელმძღვანელი, სტუმრობდა კონკურსში, ილიას უნივერსიტეტის მიერ გამოცხადებულ კონკურსში გამარჯვებულებთან ერთად. მე მინდა კიდე ერთხელ დავასახელო მარიამ ჭარხალაშვილი, მარიამ ძაძუა და გიორგი გიგილაშვილი, გილოცავთ კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ არჩევანსაც სწორს აკეთებთ და რასთავარია თქვენი იდეები ისეთი ადამიანების მიერ არის შეფასებული, რომ მათ სამომავლო წარმატებაშიც დარწმუნებული ვარ. მოდი გავიდეთ ახლა რეკლამაზე. ამასობაში გავაცილებთ ჩვენ სტუმრებს და რამდენიმე წუთში ახალი ამბებით დაგიბრუნდება თანა ლაპიაშვილი. ინფორმაციები ბიზნესსა და ეკონომიკაზე, ასევე მიმდინარე ამბები თავრობის ხმაზე, სადაც 27 საკითხი იხილება, შევეხიდები ამ საკმაოდ ხელტანიანი თვისესრიგის თქვენთვის მოხსენებაში. ვნახოთ, რას მსჯელობს და რა გადაწყვეტილებებს მიიღებს ეს საქართველოს მთავრობამ გადასახადის განახორციელებისთვის. დროებით მალე დაგიბრუნდებით. სიახლეებით დავბრუნდით საქმიანი პირდაპირ ეთერში. APM ტერმინალში კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და მის გასაჩივრებას გეგმავს. ფოთის სპორტის დირექტორი კლაუს ჰოლმ ლოურენსი ამბობს, რომ სხვადასხვა ოპერაციები მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში ინტეგრირებულია და ასე უნდა იყოს საქართველოშიც. ამასთან პორტში განმარტავენ, რომ კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილება ფოთის სპორტს უტოვებს მხოლოდ ნაკლებად ეფექტურ გამოსავალს, უზრუნველყოს უსაფრთხოების და ოპერაციების ეფექტურობის მნიშვნელოვანი გაუმჯობესება,
რასაც შედეგად მოჰყვება დამატებითი ხარჯები და საინვესტიციო კაპიტალ დაბანდებები. ფოთის სპორტი პატივს სცემს საქართველოს კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილებას, თუმცა შეშფოთებას გამოთქვამენ, რადგან ოპერაციების წარმოების გაუმჯობესება განაპირობებდა ფოთის სპორტის კონკურენტუნარიანობის ზრდას, ახალ ბიზნეს საშუალებებს დაინტერესებულ მხარეთათვის და პორტში არსებული ძველი კონტეინერების გადამუშავების პროცესის ახლით ჩანაცვლებას. ინდოეთის მხრიდან მაღალი მოთხოვნილება სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაზე, ამასთან დაკავშირებით საქმის კურსთან ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის დეპარტამენტის უფროსმა მარიამ გაბუნიამ განაცხადა. ცნობილია, რომ ქართულმა მხარემ ინდოეთთან ხელი მოაწერა დოკუმენტს, რომლის მიხედვითაც თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების მიზანშეწონილობის შესახებ წინასწარი კვლევა ჩატარდება. ხელმოწერილი ერთობლივი განცხადების თანახმად კი სწორედ ამ კვლევის შედეგებიდან გამომდინარე იქნება მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს და ინდოეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის თაობაზე მოლაპარაკებების დაწყებასთან დაკავშირებით. როგორც მარიამ გაბუნია ამბობს, ეს კვლევა რამდენიმე თვეში უნდა დასრულდეს. ინდოეთით ისევე როგორც ჩინეთი დიდი შესაძლებლობების ძალიან დიდი ქვეყანა არის და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ქვეყანაშიც ჩვენი მეწარმეები თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით შევიდნენ და ქონდეთ შესაძლებლობა თავიანთი პროდუქცია შეიტანონ და გააცნონ ინდურ მხარეს. მაღალი მოთხოვნილება არის სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაზე და ჩვენ შესაძლებლობა გვექნება აქედან მივაწოდოთ ეს პროდუქტი თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით. სექტემბრიდან კომერციულ ბანკებს ლიკვიდობის გადაფარვის კოეფიციენტის მინიმალური მოთხოვნა დაუწესდებათ. ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა კომერციულ ბანკებში ლიკვიდობის გადაფარვის კოეფიციენტის გაანგარიშების და დაცვის მეთოდოლოგია დაამტკიცა და ნაქვე უნდა შეგახსენოთ, რომ მისი დანერგვის რეკომენდაცია საერთაშორისო სავალუტო ფონდისგანაც იყო. ყველა კომერციულ ბანკს აქვს აქტივები და ვალდებულებები. ბანკის ნორმალური ფუნქციონირებისთვის საჭიროა, რომ აქტივები აღემატებოდეს ვალდებულებებს. აქტივებში ჩვენ მოვიაზრებთ კომერციული ბანკის მიერ გაცემულ სესხებს, მარტივად რო შევხედოთ, ვალდებულებებში მოვიაზრებთ კომერციული ბანკის მიერ მიღებულ დეპოზიტებს. იმისაც, რომ დეპოზიტორების მოთხოვნა იყოს დაკმაყოფილებული, როგორც წესი აქტივები უნდა იყოს მეტი ვალდებულებებზე. ახალი რეგულაციებით, რომელიც არის ბაზელ 3 სტანდარტის რეგულაციებით, არის მოთხოვნა, რომ არამხოლოდ აქტივები იყოს მეტი ვალდებულებებზე, არამედ როგორც წესი აქტივები იყოს შეფასებული ხარისხობრივად. ანუ აუხსნი რას ნიშნავს ეს? მაგალითად, როდესაც ბანკში შეგვაქვს ანაბარი, ჩვენ შეგვაქვს 1 წლის ვადით, ბანკმა შეიძლება გასცეს თანხა სესხად რამოდენიმე წლის ვადით, როგორც წესი, თუ მცეცხებელს თუ დეპოზიტორს მოუნდება თანხის უკან დაბრუნება, ბანკმა უნდა მისცეს აღნიშნული თანხა, ხოლო სესხის ფლობელს ვერ მოსთხოვს, რომ იცის სესხი დამეფარე ერთ დღეში. შესაბამისად, აქტივები უნდა იყოს ინფორმით შეფასებული, რომ იმ შემთხვევაში თუ კომერციულ ბანკს ექნება გარკვეული ვალდებულება, რომელიც წარმოდგენილია როგორც მოსალოდნელი, ესე ვთქვათ, ფულადი გადინების ფორმით, ესე ვთქვათ, მან უნდა შეძლოს ამის დაკმაყოფილება. ლაშა პაპაშვილი თავისუფლების მოედანთან სასტუმროს პროექტში 35 მილიონ დოლარამდე ინვესტიციას განახორციელებს და საქმის კურსთან ის ამბობს, რომ საუბარია მსოფლიოში წამყვანი ბრენდის 4 ვარსკვლავიანი სასტუმროს პროექტზე, რომელიც დაახლოებით 170 ნომრიანი იქნება. მისივე თქმით, პროექტზე მათი კომპანიის კაპიტალი ან რომელიმე ფინანსური ინსტიტუტისგან მიღებული თანხები დაიხარჯება. რასმეთში თავისუფლების მოედნიდან ჩვენ ვამუშავებთ ახლა უკვე წამყვან არქიტექტურულ ბიუროსთან ერთად 4 ვარსკვლავიანი სასტუმროს პროექტს. ეს იქნება ძალიან წამყვანი ბრენდები, სოფლიოს წამყვანი, რამდენად ძალიან ესე ვთქვათ prime location-ი, ანუ 3A location-ია ესა და არ არის ამ ადგილას დარჩენილი ეგეთი ადგილი, აუცილებლად ბრენდირებული იქნება სასტუმრო და აუცილებლად კარგი ბრენდი იქნება. 150-170 ნომრიან სასტუმროზე ვსაუბრობთ, ინვესტიცია ამას სჭირდება 30-დან 35 მილიონამდე. ზუგდიდში ტიტების სასათბურე მეურნეობამ საქმიანობა შეაჩერა და სასათბურეს მეპატრონე ამბობს, რომ სათბურის გაფართოების მიზნით პროექტ აწარმოეს საქართველოში განაცხადი შეიტანეს, თუმცა დაფინანსების მოლოდინში ტიტების სათბურის სეზონი ჩავარდა. ტიტების სათბური ზუგდიდის რაიონში 2016 წლის გაზაფხულზე გაიხსნა, რომლისთვისაც თავდაპირველად 20,000 ლარის ინვესტიციაა განხორციელებული. 1 კილოგრამი ქართული ლოკოკინა ბაზარზე 40 ლარად იყიდება. საქართველოში პირველი ლოკოკინების ფერმა ახალციხეში, სოფელ მუსხში 1000 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზეა განთავსებული. 1 წლის განმავლობაში ფერმაში 100 კილომდე მოლუსკის მოშენება შეძლეს. კომპანიაში კი აღნიშნავენ, რომ პროდუქციის მიმართ დიდია ინტერესი სარესტორნო ბიზნესის მხრიდან, თუმცა ამ ეტაპზე წარმოება მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს. ლოკოკინის პირველი ქართველი მწარმოებელი აღნიშნავს, რომ შესაბამისი ფინანსური რესურსის გაჩენის შემთხვევაში გეგმაში გაფართოება აქვთ.
კინოინდუსტრიის ხელშეწყობის პროგრამის გადაიღე საქართველოში ფარგლებში კი კიდევ ერთი ახალი ფილმის გადაღებები იწყება. ქართული საპროდიუსერო კომპანია შპს მაგნეტ ფილმს მხატვრული ჟანრის ქართულ, ფრანგულ, იტალიურ კომპროდუქციაზე იწყებს მუშაობას სახელწოდებით უარყოფითი რიცხვები. ფილმის სიუჟეტი ნამდვილ ამბავს ეფუძნება, რომელიც საქართველოს ეროვნული რაგბის კავშირის და UNICEF-ის ერთობლივ პროექტს წარმოადგენს და მის ფარგლებში არასრულწლოვან ბაჟთა კოლონიაში პატიმრებისათვის ფიზიკური და მენტალური გაჯანსაღების მიზნით რაგბის ვარჯიშები ინიშნება. ფილმის გადაღებები სექტემბრის შუა რიცხვებში უნდა დაიწყოს. და სანამ მე უკვე გიორგის და მარიამს შევერთდები მაგიდასთან, იქამდე ის თემა მინდა წარმოგიდგინოთ, რომელსაც მარიამ ადამია უფრო დეტალურად გაგვაცნობს, რომელი ქვეყნის მმართველი პირები ითვლებიან ყველაზე ახალგაზრდა ლიდერებად მსოფლიოში, რამდენად წარმატებით ინარჩუნებენ მოპოვებულ წარმატებას და ძალაუფლებას და რამდენად გამართლებულია ქვეყნის მართულად ახალგაზრდა მეთაურის დანიშვნა. სწორედ ეს იქნება ის თემა, რომელთან დაკავშირებითაც მარიამ ადამია უფრო მეტ ინფორმაციას მოგვაცდის, სწორედ ის მუშაობდა ამ საკითხზე, ყველაზე ახალგაზრდა ლიდერებს კი პირდაპირ ეთერში შეაჯამებს მარიამ დილამშვიდობისა. ანა, ქვეყნის პირველი პირების არჩევისას პირველ რიგში მისი გამოცდილებით, კვალიფიკაციით, მსოფლო მხედველობითა და სამომავლო გეგმებით, ანუ ეგრეთ წოდებული საარჩევნო პროგრამით ხელმძღვანელობს და არა თქმა უნდა მისი ასაკით, თუმცა ამის მიუხედავად მაინც შეიძლება იმ ქვეყნების გამორჩევა, რომლებსაც ყველაზე ახალგაზრდა ლიდერები მართავენ და ამ მიმართულებით გარკვეული რეიტინგებიც კი კეთდება, რომელსაც სულ ახლახან საფრანგეთში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში გამარჯვებული 39 წლის ემანუელ მაკრონი შეუერთდა. ამ სიას აღნიშნულ სიას საქართველოს 44 წლის პრეზიდენტი გიორგი მარკულაშვილი 2013 წლიდან იკავებს, თუმცა მსოფლიოში არიან მეთაურები, რომლებიც უკვე წლები არაც ყველაზე ახალგაზრდა ლიდერებად არიან აღიარებულნი. მათ შორის არის უნგრეთის პრეზიდენტი ვიქტორ ორბანი, რომელიც 1998 წელს 35 წლის ასაკში გახდა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი და ასევე შარლ მიშელიც, რომელიც 38 წლის ასაკში დაინიშნა ბელგიის პრემიერ-მინისტრად 2014 წელს და 1840 წლიდან ქვეყნის ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა მმართველია. მაგრამ როგორც ვიცი, ამ სიაში იყო ასევე ციპრასიც და ის ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა ლიდერი იყო. რაც შეეხება საბერძნეთს და ალექსის ციპრას, მან თანამდებობა 2015 წელს 40 წლის ასაკში ჩაიბარა და ციპრას ხშირად მისი ქარიზმატულობის წყალობით გამოარჩევენ ქვეყანაში არსებული ეკონომიკური პრობლემების მიუხედავად კი მოსახლეობა მას ნდობასაც მაინც უცხადებს და ბოლო 150 წლის განმავლობაში საბერძნეთის ყველაზე ახალგაზრდა მმართველია. სიაში ასევე სახელდება კანადის პრემიერ-მინისტრიც, მთავრობის 53 წლის მეთაური ჯასტინ ტრიუდო, გარდა იმისა, რომ ახალგაზრდა ლიდერია, ასევე ის კინოვარსკვლავებითაც გამოიყურება და ვიდრე პოლიტიკასა და ყველაზე მომხიბლა მამაკაც ლიდერადაც სახელდება ხოლმე ჩარტებში და პირველ ადგილს იკავებს. ასევე არ შემიძლია არ გამოყო მექსიკის პრეზიდენტი 53 წლის ენრიკე პენია ნიეტო, რომელიც 2012 წლის 1 იანვარს აირჩიეს და მექსიკის პირველ პირს მოსახლეობის 39%-მა დაუჭირა მხარი. ის კი ქვეყნის რთული მდგომარეობიდან გამოყვანას დასაწყისიდანვე ენთუზიაზმით შეუდგა. აი ამ დროს როცა მარიამ ადამია იწყებს ლაპარაკს, ერთადერთი სურვილი მიჩნდება ხოლმე, რას ფიქრობს მაგ დროს ის რომ აღთოვანდება ხოლმე ემანუელ მაკრონი თან ჯასტინ ტრუდოთი, გიორგი რობაქი. მაგრამ ნუ არ ვიცი, ალბათ გაარკვევენ ერთმანეთს საღამოს, მაგრამ კი ესეთი კითხვა მაქვს. მაინც მინდა გადავხედო იმ ახალგაზრდა ლიდერებსაც, რომლებმაც თანამდებობა უკვე დატოვეს, თუმცა სოციალურ დღემდე წარმატებულად მოღვაწეობენ სხვადასხვა სექტორებში. ნაბოლოოდ საინტერესოა გიორგი ეს კითხვა, რადგან მათ ცალკე რეიტინგი მიეძღვნათ, ანუ მართალია თანამდებობა დატოვეს, თუმცა ძალაუფლება და თანაც საკმაოდ პატარა ასაკში მაინც დარჩათ. ჩამონათვალს დევიდ კემერონის დავიწყებ, რომელიც დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრად 2010 წელს 53 წლის ასაკში დაინიშნა, გასულ წელს კი აღნიშნული თანამდებობა დატოვა. დემოკრატიული ქვეყნების ლიდერებზე საუბრისას უნდა ვახსენოთ იტალიას და მატეო რენცის, რომელმაც მმართველობა 39 წლის ასაკში ჩაიბარა და კემერონის მსგავსად 2016-ში დატოვა ამავე წელს დატოვა პრეზიდენტობის პოსტი კოსოვოს რესპუბლიკის ლიდერმა ქალმა ათიფეტა იაჰია გამაც, რომელიც 36 წლის ასაკში დაინიშნა პრეზიდენტად და ცხადია ეს ადამიანები ქვეყანას უკვე აღარ მართავენ, მაგრამ ახალგაზრდა ლიდერთა ჩამონათვალში მაინც მოწინავე პოზიციებზე სახელდებიან. ცუდი არ არის, უბრალოდ რთული შესაძლებელია ხომ როცა ასაკს გადახედავ და აღმოაჩენ თქვათ იმ საკმაოდ ვრცელ ბიოგრაფიას და წონიას, რომელიც მათ ამ ასაკში შეძლეს რომ ეს ძალიან დიდი კვალიფიკაცია აქვს ამ ადამიანებს დაგროვილი და ვფიქრობ რომ მიუხედავად იმისა რომ წარმატებული ლიდერები არიან, ასევე მართლა სიმპათიურები არიან. ეს ჩემპირადის წარმოუდგენელი ამბავია. მადლობა მარიამს.
ჩემთვის სამწუხაროა რომ საქართველოს მთავრობის ახალგაზრდა წევრები ვერ მოესწრენ უკაცრავად ვერ მოეწრენ ჯამთსად გამყოფილ ზაზეო ვერ უყურებთ მარიამ ადამიანს აი ამ ჩართვას რადგან მთავრობის ხდომა დაახლოებით 15 წუთია რაც დაიწყო წესით თუ ძალაშია და ის მოსაკითხი ამბავია რამდენად იწყება 9 საათზე საჯარო სამსახურებში შრომა და გარჯა როგორც ეს წინა პრემიერ-მინისტრმა შესაბამისი განკარგულებით შემოიღო გულის წყვეტა მთავრობის წევრებს ენთუზიაზმზე ეგ დამკვიდრებული ხო განსაკუთრებული ნუ ექნებათ დღევანდელ ჩართვასთან დაკავშირებით მარიამ ადამიანსი აი გადასახადის გადამხდელებმა კი ნამდვილად უნდა იცოდნენ ის ძირითადი თემები მაინც 27 საკითხიდან თუ რას განიხილავს დღევანდელი მთავრობის ხდომა ცხადია ეკონომიკური გუნდი საკმაოდ აქტიურია მაგრამ როგორც ყოველთვის თუმცა გამორჩეულად მხოლოდ რამდენიმე საკითხს დავასახელებ დავით სერგეენკო წარმოადგენს კანონპროექტს სახელმწიფო პენსიის შესახებ კანონში ცვლილებები შედის ბატონი დიმიტრი ქუმსიშვილი საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან წარმოადგენს საკითხს რომ საქართველოს გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების ასევე დაცვის სამინისტროს თანხა გამოეყოს ეთყობა სპეციალური მართველი რომ მიავლინის ჯორჯიან მანგანიში იქ მორგი რაღაცეებია გასაკეთებელი კახი კალაძე რამდენიმე მემორანდუმს წარმოადგენს ტრადიციულად ახალ ენერგოპროექტებთან დაკავშირებით თუ არ ვწდები 7 საკითხი გამოაქვს ეკონომიკური განვითარების და მდგრადი განვითარების მინისტრს მათგან ერთ-ერთი რომელიც გამორჩეულად მაინტერესებს უმეტესობა საკითხები პროექტს აწარმოეს საქართველოში უკავშირდება თუმცა ერთი თემა არის კიდევ რომელიც უკავშირდება კომპანია Hualings აქ არის საუბარი 2015 წლის 21 ივლისს გაფორმებული ნასყიდობის ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების ვადაგადაცილებით მაგრამ მაინც შესრულებით პირგასამტეხლოს დაუკისებლობის შესახებ ანუ Hualingმა დიდი ალბათობით გადააცილა ეს სასტუმროს ხო ეხებოდა როთან დაკავშირებით ეს სასტუმროს არ უნდა მგონია რომ ეხებოდეს მე მაინც მგონია რომ საუბარია სპეციალურ ეკონომიკურ ზონაზე რომლის ერთ-ერთი დამხობელი გახლავს Hualingi ჩემოანა რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს შემიძლია კიდევ ერთი გამოვარჩიო ამ შემთხვევაში რომელიც უკავშირდება ინფრასტრუქტურის სამინისტროს ზურაბ ალავიძე სხვადასხვა საკითხებთან ერთად წარმოადგენს გუშინ ყავდა სხვადასხვა სტუმრად კომპანია სახელმწიფო კომპანიაზე საუბარი სახელმწიფო შეფასებაზე საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის მიერ განსახორციელებელი ღონისძიებების შესახებ შესაბამისი განკარგულების პროექტი იქნება და გიგლა აგულაშვილი წარადგენს მთავრობის განკარგულების პროექტს ნავთობისა და გაზის კორპორაციისთვის სახელმწიფო ტყის ფონდით სპეციალური დანიშნულებით სარგებლობის ვადის გაგრძელების თაობაზე თანხმობის მიცემის შესახებ. მე არ ვიცი ნავთობისა და გაზის კორპორაციას რას უგრძელებენ ამ შემთხვევაში ვალდებულებების თუ დანიშნულებისთვის აი ამ ფონდის, მაგრამ ფიჩის რეიტინგები წაიკითხეთ თუ შეიძლება 2 კვირის წინანდელი. საკმაოდ საინტერესოდ არის მოხსენიებული საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია. და არც თუ რბილად რომ თქვა საუკეთესო ჭრილში. კარგი. ჩვენი რეპორტიორები შრომობენ ინგოროყვას 8-ში თუ 7-ში 7-ის გლუციგა კენტრის ულმერეო არა და რამდენი წელიწადი გავატარე მაგ შენობაში მაინც მერეო 100-ია ჭაღარა თავისაშვება მოდი სანამ კიდევ საოცრებები არ მილაპარაკია გავიდეთ რეკლამაზე შემოსავლების დროა TV პირველზე მიუხედავად იმისა რომ ჩვენი პატარა ტელევიზია და მის პარალელურად ჩვენი ფონდი ბიზნეს მედია საქართველოს ბამბუკივით იზრდება შემოსავლების სჭირდება ყველას და მათ შორის თქვენს რასაც გისურვებთ სული და გულით გვიყურებთ TV პირველზე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით მალე დაგიბრუნდებით
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და კარგი ამბავი გვაქვს თქვენთვის, სხვათა შორის გუშინდლიდან 21 მაისის ჩათვლით არის ეს ყველაფერი. Silicon Valley თბილისის სივრცეში Google-ის კვირეული იმართება. ღონისძიების ორგანიზატორები კი არიან თავად Silicon Valley თბილისი, Google Developers Group-ი, სარეკლამო სააგენტო Linkstone და Geolab. აი, ამ ყველაფრის დასახელების მე მივხვდით ალბათ დაახლოებით რა კონცენტრაციაც არის. კვირეულის ფარგლებში კი გაიმართება პირდაპირ ტრანსლირაცია. ხდება ხოლმე ტრანსლაცია გაიმართება ყოველწლიური ღონისძიებებიდან, საუბარია კალიფორნიიდან, extended კალიფორნიიდან იქნება ეს თემა, Google-ის პროდუქტების და ახალი შესაძლებლობების განხილვა. აგრეთვე Silicon Valley თბილისის challenge-ი 2 დღიანი შეჯიბრით დეველოპერებისთვის, პროგრამისტებისთვის, სტარტაპერებისთვის, ტექნოლოგიებით დაინტერესებული ყველა, უკლებრივ ყველა ადამიანისთვის, ეს კარი ღია იყო ყოველთვის და არის დღესაც. ნინო ენუქიძე, ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის დეკანი არის ჩვენთან ერთად. ნინო დილომშვიდობის. საინტერესო დეველოპერულ თემებზე ვლაპარაკობდით, თუმცა სამშენებლო დეველოპერულზე ამ ისტორიას სხვა დროს მოვყვები, რაც ნინომ გამიზია, დღევანდელი საუბრის თემა არ იქნება. ჩვენ საუბრობთ Google-ზე, საუბრობთ მომავალზე, საუბრობთ ახალ ტექნოლოგიებზე. გისმენთ? ანა, კითხვა უკვე შეგიძლიათ დასვა. მინდა? თუ მე ტრანსლაცია აღარ ახსენებ. ტრანსლაციას მე მივხვდი. შეიძლება ვისაუბრო. საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში გრძელდება, პრინციპში 17-ში დაიწყო და 21-მდე. რა განვითარება იქნება ამ ღონისძიების განმავლობაში და ვის შეუძლია რომ ამ ყველაფერში მონაწილეობა შეძლოს? უკვე კვირეული რო გამოვიდა, უკვე მაგარი ამბავია. კვირეული რო გამოვიდა, უკვე მაგარი ამბავია ნამდვილად, თუმცა ერთი შემიძლია ვთქვა, რომ Google-ს იმდენი სიახლე აქვს მომავალ წელს დაგეგმილი, რომ კვირეულიც ცოტა არის, ერთი თვე შეიძლება ამაზე საუბარი. IO Extended ეს არის ყოველწლიური ღონისძიება, რომელიც იმართება კალიფორნიაში, სადაც Google-ის მთელი გუნდი სრული შემადგენლობით წარმოადგენს ახალ იდეებს და ახალ სტრატეგიას, თუ როგორ უნდა განვითარდეს მათი ცალკეული პროდუქტები და ჩვენ საქართველოში პირველად მართავთ Google-ის კვირეულს, რისთვისაც ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებსაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. გუშინ დაიწყო ღონისძიება. Google Keynote გაიმართა, სადაც პრინციპში გამოიკვეთა ის ძირითადი ტენდენციები, რომელიც მომავალი ერთი წლის განმავლობაში მსოფლიოში ძალიან აქტუალური გახდება, იმიტომ რომ ახალს არ ვიტყვი არაფერს, რომ Google მსოფლიოში ტექნოლოგიებში ტრენდსეტერი არის, ის რასაც Google გადაწყვეტ, შემდეგ ბევრი ცოტა ნაკლებად მასშტაბური კომპანია ფეხდაფეხ მიყვება. ერთი დიდი ტრენდი, რაც გამოიკვეთა, ეს არის ხელოვნური ინტელექტი, რომელზეც ძალიან დიდი აქცენტი კეთდება, რომელიც პრინციპში ინტეგრირებული არის ყველა სფეროში, რაც შეგვიძლია რომ წარმოვიდგინოთ და ჩვენ ეს ძალიან გვახარებს ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში, ვინაიდან ჩვენ დავიწყეთ ხელოვნური ინტელექტზე მუშაობა, ჩვენი დეველოპერების დახმარებით და ამ ეტაპზე საკმაოდ დიდ წარმატებას მივაღწიეთ და ის რომ ეს ტრენდი არის გლობალური მასშტაბით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ. რაღაც პერიოდი იყო და გულწრფელად უნდა ვაღიარო ის რომ ანუ როდესაც სიახლეებთან დაკავშირებით, ტექნოლოგიურ სიახლეებთან დაკავშირებით ინფორმაციის ვეცნობოდი, რატომღაც წარმოგიდგენა რომ საქართველოში ეს შეუძლებელია, მაგრამ მათ შორის საქმიანი დილის ეთერებიდან და იმ რესპონდენტებიდან გამომდინარე, რომელსაც მათ შორის სტარტაპერები, რომლებიც აქტიურად აკეთებენ, ხვდები რომ აბსოლუტურად ყველაფერი შესაძლებელი და ხელმისაწვდომია საქართველოშიც ამ ყველაფრის გაკეთება. ის ადამიანები, რომლებიც ამ კვირეულის ფარგლებში კონფერენციის მონაწილეები არიან, მათი ჩართულობა ამ სიახლეებთან და ათვისებადობა თქვენი გადმოსახედიდან ამჯერად მაინტერესებს, რამდენად არის მაქსიმალურთან მიახლოებული. მინდა გითხრათ, რომ ჩართულობა არის ძალიან მაღალი. ჩვენ შეგნებულად გავაკეთეთ ეს დღეები ღია ყველა მსურველისთვის. ჩვენ გვაქვს არეგისტრაციო ფორმა და შეუძლიათ არეგისტრირდეს ნებისმიერ ადამიანს, იქნება ეს დეველოპერი, სტარტაპერი, თუ უბრალოდ მოყვარულის დონეზე თქვათ აქვს შეხება ტექნოლოგიებთან. გუშინ დავინახეთ ერთი კარგი სურათი, ის რომ ეხლა მაგათაც იმის თქმა, რომ Google-ის ცნობადობა გვინდა საქართველოს გავზარდოთ, ეს პარადოქსი იქნება, რომ Google-ი ყველა მიცის, ხო, მაგრამ ბევრმა არ იცის რა პროდუქტები აქვს და რა შესაძლებლობები აქვს Google-ის ბიზნესისთვის. რა შესაძლებლობები აქვს საგანმანათლებლო სექტორისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ ეს დღეები მიმართული არის სწორედ იმისკენ, რომ არა მხოლოდ Google-ის სამომავლო გეგმები გავაცნოთ ქართულ მომხმარებელს, არამედ ის შესაძლებლობები, რომელიც ბიზნესში შეუძლიათ რომ გამოიყენონ. უფასო პროგრამები სხვათა შორის რომელთვისაც უმეტესი ასეთი არის. მაგალითად, დღევანდელი მოდული არის Google Ads-ის შესახებ. კალიფორნიაში ძალიან ბევრი პარალელურ რეჟიმში მიმდინარე მოდულები არის, მაგრამ ჩვენ ავირჩიეთ
მივიჩეთ Google Ads-ი კონცენტრირებულად, ვინაიდან ეს არის ბიზნესისთვის ძალიან საინტერესო თემა, როგორ შეიძლება ინტერნეტ სივრცეში თავისი პოზიციონირება მოახდინოს, სწორად მოახდინონ პოზიციონირება და უფრო ხარჯთეფექტურები იყვნენ და დღეს უფრო ველოდებით digital ციფრულ მედიაში მომუშავე ორგანიზაციებს, თუმცა ჩვენი კარი ღია არის ყველასთვის ვისაც დაინტერესებს. დღეს იქნება ძალიან აქტიურად წარმოდგენილი. იქნება კი მოდერატორი ამ მოდულის და რაც შეეხება იმას, რომ რეალისტური არის საქართველოში ასეთი დონის პროდუქტების განვითარება, ჩვენს მქონდა ეს შეკითხვა, როცა ვიწყებდით სხვადასხვა პროექტებზე მუშაობას, განსაკუთრებით, როცა ხელოვნურ ინტელექტზე ვიწყებდით მუშაობას, მაგრამ დღეს შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის რეალურად პროდუქტი, რომელიც ბევრი ორგანიზაცია შეუძლია რომ დანერგოს. ეს არის ტოპ მენეჯერისთვის არსებული პროდუქტი, რომელიც ერთდროულად შესაძლებლობას აძლევს, რომ ყველა ფუნქციონალურ სფეროში, რაც ორგანიზაციაში მიმდინარეობს, დაინახოს სხვადასხვა ანალიტიკური მასალა და მიიღოს გადაწყვეტილება. ეს რეალისტურია და ჩვენ ვალდებულები ვართ ამ ტემპს ამყვეთ, იმიტომ რომ სხვანაირად განვითარებას ძალიან ჩამორჩებით, განსაკუთრებით ტექნოლოგიურ სფეროში. 21-მდე გრძელდება, ხო? 21-მდე გრძელდება, თუმცა არის ორ ნაწილად არის ეს ღონისძიება, ეს დღეები გაყოფილი. 20-მდე ჩვენ გვაქვს უფრო ესეთი მოდულების ნაწილი, სადაც პრეზენტაციები, სადაც მათ შორის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის კიდევ 19 მაისი, როცა ჩვენ სივრცეში შექმნილ ციფრულ საწარმოებს წარმოვადგენთ და ეს საწარმოები შექმნეს მე-12 კლასელებმა უმეტესად და ეს არის ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტზე. ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში კი Google-ის პროდუქტების გამოყენებით შექმნეს ძალიან სერიოზული ციფრული საწარმოები, რომელიც უპრეცედენტო არის ნამდვილად და ამის პრეზენტაცია გვაქვს და შემდეგ უკვე 20-21 მაისი ჩვენ უთმობთ Silicon Valley Challenge-ს, რომელიც ერთი დიდი თემა არის კიდე ზოგადად IOX 10 ღონისძიება ღონისძიების ფარგლებში Google წაახალისებს იმას, რომ ჰაკათონები გაიმართოს სხვადასხვა ქვეყნებში, იმიტომ რომ ეს ხშირად წარმოშობს რაღაც ახალ საინტერესო პროდუქტებს და ჩვენ მართავთ ჰაკათონს, რომელსაც ეწოდება Silicon Valley Tbilisi Challenge და ეს არის უკვე სპეციფიკურად მხოლოდ დეველოპერებისთვის, ტექნოლოგიებში მომუშავე პირებისთვის. მე მგონი ჩვენ დავინტერესდეთ ამ ყველაფრით, ნინო გამოგვიგზავნის პრეზენტაციებს აიმისოთ, რომ 21-ის შემდეგ ალბათ შევაჯეროთ ამბები რა გააკეთეს, რა საოცრებები ჩაიდინეს ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში. ამ უნივერსიტეტის დეკანი ნინო ენუქიძე გსტუმრობდა, თუმცა დავაანონსე კიდეც და 21-ის შემდეგ აუცილებლად მოვუყრით თავს. შესაძლოა ვთხოვოთ კიდეც და რამდენიმე ეს გამომგონებელი სტარტაპერი, არც ვიცი უკვე რა ინოვატორი. მოდი, მე შეურჩიოთ ამ ეთერში მათ სტატუსი, მაგრამ ფაქტია, რომ ბიზნესის ფაკულტეტის დეკანმა ძალიან სერიოზულად დაანონსა ისინი და მათი მიღწევები. დავალოთ, სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, თუ არა, დაახლოებით 1 წუთში, რამდენიმე წამში შეგვიძლია პრინციპში, რომ ჩვენი სტუმრები წარვადგოთ, იქამდე დღევანდელი დღის კალენდრის მოკლე კოლორს გავხადოთ. დიდი 1944 წლის 18 მაისს დაიწყო ყირიმელი თათრების გადასახლების პროცესი. საბჭოთა ლიდერის იოსებ სტალინის ბრძანებით ყირიმის ნახევარკუნძულიდან გადაასახლეს 180,000-ზე მეტი თათარი. საცხოვრებელ ადგილად მათ შუა აზია და ციმბირი განუსაზღვრეს. 1944 წელს თათრები ყირიმის მოსახლეობის დაახლოებით მე-5-ს შეადგენდნენ. გადასახლების მიზეზი მათი ვითომ და ნაცისტ ოკუპანტებთან კოლაბორაციისთვის დასჯა გახლდათ. 10,000-ობით ადამიანი გარდაიცვალა გზაში და შუა გზაში ჩასვლის შემდეგ. პირველივე წელიწადში 1947 წლის ჩათვლით ყირიმელი თათრების დაახლოებით 40% დაიღუპა. მათ ვერ გაუძლეს გადასახლების გაუსაძლისი პირობებით გამოწვეულ შიმშილს და ავადმყოფობებს. მათ შორის ბევრი იყო ქალი და ბავშვი. ყირიმელებს ნახევარკუნძულზე დაბრუნების უფლება საბჭოთა კავშირის არსებობის ბოლო წლებში მისცეს, თუმცა თათრების ნაწილი დღემდე ვერ დაბრუნდა გადასახლების ადგილიდან და მათი ნაწილი უკვე უცხოეთში გაიფანტა. 1804 წლის 18 მაისს ნაპოლეონ I საფრანგეთის იმპერატორად გამოცხადდა. ფრანკთა იმპერატორის, იტალიის მეფისა და რაინის კავშირის პროტექტორის სახელით ის 1815 წლამდე მოიხსენიებოდა. ადრეულ წლებში არტილერიის ოფიცერმა პოპულარობა საფრანგეთის რევოლუციის დროს მოიხვეჭა, როდესაც წარმატებით უხელმძღვანელა სადამსჯელო ოპერაციებს აჯანყებულთა წინააღმდეგ. 1799 წელს ნაპოლეონმა მიაღწია საფრანგეთის პირველ კონსულობას, ხოლო 5 წლის შემდეგ გახდა საფრანგეთის პირველი იმპერატორი.
ფლანგვის დეტექტორის მონაცემებზე დაყრდნობით გასულ კვირაში საინტერესო დღის რიცხვი შევთავაზეთ მაყურებელს. კარგი შედარება იყო ქართული და საერთაშორისო რეალობის ბიუჯეტის ფლანგვის კონკრეტულ მაგალითებზე. ორ შემთხვევაზე ვისაუბრებთ დღეს სტუმრებთან. ერთი ეს ეხება თბილისის მერიის ავტოპარკს, მე მაინც შეგახსენებ თბილისის მერიას 291 მანქანა ემსახურება, ხოლო ლონდონის წარმომადგენლობით ორგანოსა და ვილნიუსის მერიას არც ერთი. ფლანგვის დეტექტორის მიერ მოპოვებული ინფორმაციის მიხედვით 291 მანქანიდან 105 თბილისის გამგეობების ბალანსია, ხოლო დანარჩენი თბილისის მერიის ადმინისტრაციასა და სხვადასხვა სამსახურზე მოდის. არანაკლებში დამბეჭდავია ეგრეთ წოდებული მოტაქსავე საკრებულოს წევრები. თბილისის საკრებულოს 35 მანქანა ემსახურება, ხოლო ლონდონის წარმომადგენლობით ორგანოს არც ერთი. დიდი ბრიტანეთის დედაქალაქის საკრებულოდან მიღებული წერილიდან ირკვევა, რომ ადმინისტრაციული ორგანოს წევრები და თანამშრომლები სამსახურებრივი მანქანებით ან სხვა რაიმე ტიპის დამატებითი ბენეფიტებით სახელმწიფოსგან არ სარგებლობენ. ასევე ხაზგასმითაა ნათქვამი, რომ იშვიათი გამონაკლისის გარდა ლონდონის მერი და კოლეგიის სხვა წევრები საჯარო ტრანსპორტით გადაადგილდებიან. ქართულ რეალობაზე, პრობლემაზე და მისი გადაჭრის გზებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმრებთან. ზაზა აბაშიძე, ჩვენი თანაწამყვანი და ალექსანდრე ელისაშვილი, თბილისის საკრებულოს წევრი. გამარჯობა. დილამშვიდობის ზაზა, სალამი ალეკო, დილამშვიდობის. დავიწყეთ და შევბერეთ ჩვენი საქმიანი ეთერი. Floor is yours. დილამშვიდობის. დღეს ტრანსპორტთან ერთად ბენზინის საკითხებსაც მიმოვიხილავთ, ასევე რომელიც ერთვის ამ ნაწილს და საკმაოდ მასშტაბური არის იქაც რიცხვები და პრინციპში ამ საქმეში ალეკო ელისაშვილზე და დეპუტატები ამიტომ მოტაცავე ეს კი მაგიტო უწოდეს, მე რომ წესით აი ხო უკვე ბორჯომისკენ უნდა გადიოდონ, ყოველდღე ამ მასშტაბის გზას უნდა დადიოდნენ, თუ დავთვლით მას მიერ დახარჯულ ბენზინს. ისევში ალექსანდრე ელისაშვილი მგონი ერთადერთი ან თუ ერთ-ერთი იშვიათი წარმომადგენელია საკრებულოსი, ვინც პირადი მანქანით არ სარგებლობს, იმიტომ რომ შემდეგ ერთ-ერთმა მედიამ ფლანგვის დეტექტორზე დაყრდნობით განავრცო მოძიება ინფორმაციის და 35 მანქანიდან 31 დეპუტატებს ემსახურებოდა, შესაბამისად 4 რჩება იქ რაღაც სხვა საქმეებისთვის. და ჩემი კითხვაც შემდეგი იქნება რა ხდება ამ ხრივ საკრებულოში, თქვენი პოზიცია როგორია და რატო არ ყავთ მანქანა სასახურეობრივი? ალეკო, მარის უხტია და საერთოდ აღარ ჭირდება. ძალიან საინტერესო ამბავი იყო, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ახალ მისული რო ვიყავი, მაშინ ვთქვი, რომ მოდით ახალი კულტურა დავამკვიდროთ საკრებულოში და ну რა ვიცი, კი ნამჯვარს მაწვეს და პროექტით შევიტანე, რომელიც ჩავარდა კენჭისყრაზე, რომ ეს ავტოპარკი 35 მანქანა ყოფილიყო არა პერსონალური, არამედ საერთო სარგებლობის. მორიგეობით პრინციპით თუ რაღაცა დასჭირდებოდა, წაიყვანა, ყოფილიყო მკაცრი აღწერა, აღრიცხვა, როგორც არის მაგალითად საელჩოებში, რომ მანქანა რო გადის, კილომეტრაჟის შემოწმება ხდება, მიზნის დაზუსტება ხდება, რისთვის გადის და რო ბრუნდება ასევე კილომეტრაჟის შემოწმება და ხარს საწოლსა საკონტროლებ და შემდეგ აშო. და ესე ყოფილიყო, რომ დეპუტატებს თუ დასჭირდებოდა, თქო ჩაეწერათ, რომ ხა ცოლი ბაზარში უნდა წავიდეს და აგარაგზეშვილი წაიყვანე და ცეკვაზე, ასეთი რამ არ ყოფილიყო. ამის გაკონტროლება რომ მომხდარიყო, თან GPS-ის დაყენება შეიძლება და მარშრუტის გაკონტროლება 21 საუკუნე. ამაზე ისეთი ამბავი ატყდა და ერთ-ერთმა დეპუტატმა გამიყვანა და მითხრა, რომ მეორე ალტერნატიული კანონპროექტი შექმნეს ამის საპასუხო და მითხრეს, რომ ის რა მოდიო ჩავწერთ, რახან მე ვარ დამოუკიდებელი დეპუტატი. იქ ერთი ვიყავ, ხა დიოგრეხელიძე წადა. გამიყვანეს და მოდიო ჩავწერთო, რომ და დამოუკიდებელ დეპუტატსო. ანუ ჩამონათვალე მანქანა ემსახურება. ეგონათ რომ მანქანა ემსახურებოდა. ესე მოგია რა. ო დეგონა რომ ნუ ისეთი წინააღმდება მითხრა რომ უარს ვერ ვიტყოდი ვერაფრით და გაგაშიშა. სინამდვილეში ეს არის შავი ვოლგის სტერეოტიპი. შავი ვოლგა რო იყო საბჭოთა პერიოდში, რომ სტატუსის ნიშანი იყო და თანამდებობაზე ყოფნა მათთვის იყო ის, რომ ნათესავებთან, ახლობლებთან, მეზობლებთან ემარიაჟად ამ შავი ვოლგით. ხო ეს იყო რა, თან ფარდათ უკონდა. ამ შავ ვოლგას მით უმეტეს და ეს იყო რომ აი თანამდებობაზე მაშინაც იყვნენ იმისთვის, რომ ცხოვრება, თავის ცხოვრება კეთილ მოეწყოთ. და ზემოდან ეყურებინა სხვებისთვის. ეს იყო მთელი ეშხი საბჭოთა თანამდებობაზე ყოფნის, იქ რაიკომის ბდივნობა და ის რატომ უნდა, იმიტომ რომ ზემოდან ეყურებინა სხვებისთვის და ეთქვა, აი რა მაგრები არიან დაცვა და ნუ დაცვა ზოგს ემსახურებოდა, მაგრამ აი მანქანა მემსახურება და აი დიდი რაღაცა ვალიკო წადი ეს ბავშვი გაიყვან. იგივე ინერცია არის სამწუხაროდ. ამოხსნელია, ამოცანა რაც არის, აი როგორ ახერხებს ერთი მანქანა ამ ხელა კილომეტრაჟის დაფარვას დღის განმავლობაში. თქვენ უფრო კარგად იცით, თქვათ
აი რა სამუშაო აქვს დეპუტატს ჩასტარებელი. აი როგორ შეიძლება ისეთი მანძილი გაიაროს დღის განმავლობაში, რომელიც ბაკურ როგორც საზამთქო, რომ აი ბაკურიაში ბორჯომში უნდა ჩადიოდა აი 20 კილომეტრი გამოვიდა არა? კი 18-დან. მან შეგვიძლია შევახსენოთ, რომ საკრებულოს თავმჯდომარები და მისმა სამამულო ადგილამ 62,000 ლიტრის ბენზინი და წვეს თუ ვწდები რა წორი. ხო, ანუ დღეზე გამოვიდა 20 ლიტრა და ყავთ კამრები, ხო? ანუ 10 ლიტრა 100 კილომეტრზე. ანუ 200 ლიტრი. პატრული არ გინახავთ საკრებულოს თავმჯდომარე პატრული. არა, ეს არის აბსურდი. არ ვიცი ამ ბენზინს რას უშვებიან, სვავენ თუ რა შვებიან, არ ვიცი, მაგრამ წარმოუდგენელი ამბავი. ანუ სამუშაო აღწერილობაში წესით, უბრალოდ მაგის დაზუსტება მინდა, რომ არ იყოს ეს რაღაცა წარმოდგენებზე საუბარი, დეპუტატს არ ჭირდება დღეში 200 კილომეტრის დაფარა, ხო? ნუ, აი, მაშინ სხვა რა უნდა, დღის მესამედი მაშინ უნდა გაატარო მანქანაში, ხო? აი, ხო, აი 60 თუ ივლის ქალაქში რა, ხო, თუ რო არ დაარღვიოს. ხო, ანუ 3 საათის ასე არ 8 საათიანი სამუშაო დღეა, 3 საათი ნახევარ, 1 საათი ხო შესვენება აქვს. ანუ ნახევარი სამუშაო დღე უნდა იკატაოს. ეგრე გამოდის, ხო? ხო, ეს აბსურდია. სიმართლე, ოღონდ აი გულახდილად ვეთქვი, ამ ფლანგვის დეტექტორმა რომ ეს ყველაფერი გამოაქვეყნა, მეგონა რომ ხალხი უბრალოდ გამოვიდოდა, აღშფოთებული ხალხი, მით უმეტეს სოციალური ქსელები ძალიან მარტივად ახდენს ორგანიზებას, ხო? ადამიანს მეგონა რომ აქცია გაიმართებოდა. აი ნამდვილად მე არ მინდოდა არავისთვის მოწოდება არ იქა გამოთ. არა, აი მეთქე როგორ მოხდება ხალხს გულზე. კი, ძალიან რო შევხედე, ძალიან ბევრი გაზიარება ქონდა ამ რაღაცა ფოტოა თუ ინფოგრაფიკა თუ რაც ქვია და მეგონა რომ ამას ძალიან დიდი ამბავი ატყდებოდა, რომ აი აღშფოთებული ხალხი მით უფრო სამწუხარო ძალიან გაჭირებულ ქვეყანაში ვართ, უბრალოდ ხალხი მოვიდოდა და კითხვებს დასვამდა. ან საკრებულოს სხდომაზე მოსვლას მოინდომებდა, რომ აი რას უშვებთ ამ ისე ვქე ბენზინს და აი რას აკეთებთ, ხო? ხო წარმოუდგენელი რომ დღეში 3 საათ ნახევარ თუ 3 საათი საკრებულოს თავმჯდომარე და მის მოადგილეები დადიოდნენ მანქანით. ეს ხო აი აბსურდი არის, არაფერი შეარწე. საკრებულოს თავმჯდომარე თორე პავლოვზე და მუშაობს თავისუფლების მოედანზე. რა დღეში ასჯერ მიდის მოდის ესე თუ რა შვება. ხო და მეგონა რომ აი ხალხი გაწუხდებოდა და აქ არის საერთო ჯამში ყველაფერი არის ხალხის ბრალი, იმიტომ რომ ნუ ეს ხალხიდან წამოსულია და რო აბედინებდა ვითომც არაფერი, რო ლონდონს არ ყავს არც ერთი მანქანა და თბილისის მერიას ყავს 291 მანქანა და ვითომც არაფერი. 200 litrს წვავს ვითომ ბენზინს და ვითომც არაფერი. და ასე 50 დეპუტატიდან 31-ს მანქანა ემსახურება. და ვითომც არაფერი ამოხდა ეხა ემსახურებოდეს. ხო და აი ეს ხალხის ბრალი არის, რომ ხალხს აბედინებს ყველას და გვაბედინებს რამდენიც გავკითხოს. კითხებს გააგზავნე პალეკოსთან ხო არ იტყოდი შენი ნამუშევრი, ან წყაროები როგორ შეკრიბა ეს ინფორმაცია. მეგონი მნიშვნელოვანია რომ ფლანგვის დეტექტორის სტრუქტურა მუშაობის იცოდეს ყველამ. თავარი პრინციპი არის ის, რომ ოფიციალურ ინფორმაციას ეყრდნობა და პირველ რიგში ამ შემთხვევაში და სხვა შემთხვევაში ეს არის იმავე უწყებებიდან გამოთხოვილი ინფორმაცია, რომლის შესახებაც ფლანგვის დეტექტორი წერს და ასევე უცხოური პარალელის შემთხვევაში, თუნდაც ლონდონის ან ვილნიუსის შემთხვევაში პირდაპირ მოხდა მიმოწერა ამ უწყებებთან და იქიდან მიღებული პასუხები, წერილები, რომელიც Facebook-ზე იქ ლინკში მითითებული არის და შეგიძლია თავად ნახოთ და დარწმუნდეთ. მან პასუხების ისინი ყველაფერი მითითებული არის და თუ ვინმეს არ ჯერა ორგანიზაციის თავად ნახავს რომ არანაირი რაც ფაბრიკაციას ან საკუთარი სურვილის გამოთხოვის პროცესში ვინმესაც გადააწყდი. ხო, გამოთხოვეს ჩემი და დიდუბის გამგეობის სავარაუდოდ გამგებელის დაპირისპირება უკვე ეს არის დაპირისპირება ჭალებში, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ამ გამგეობიდან გვეჩხუბნენ რატო არ პატარა ინციდენტი შეხება თუ როგორ არის ახლა ტრენდული ინციდენტი რომ რატო არ გვიგზავნეთ ჩვენთვის სასურველ წერილებს სამიერი ინციდენტი მართალია ხო პრინციპში კიდე ერთი საინტერესო კითხვა იქნება აქ რომ აი ლონდონის მერიიდან მიღებული პასუხში ძალიან ხაზგასმით ეწერა რომ ლონდონის მერი დადის საჯარო ტრანსპორტით და ეს ეთყობა ქართული ამბავიც იყო აი კიდე მივწერეთ რომ მართლა საჯარო ტრანსპორტით დადის თუ არა აი დაზუსტების ამბავში ნუ აი ბოლოს ეს სახელის ნიშნიანი პასუხი მოვიდა რომ თუ რაღაც კატაკლიზმა არ ხდებაო დადის ამითი რა და
ეს რას ნიშნავს? აი, როდესაც ქართველი პირები, რომლებიც არ დადიან საჯარო ტრანსპორტით, რის მაგალითი ძლევიან ამით. ხო, იდეაში სწორედ ისინი უნდა იყვნენ ის ადამიანები, ვინც ხელს უწყობდნენ და რაღაც ხრივ ეს დემონსტრაციულადაც უნდა ანახებდნენ. ხო, რომ აი მე მაგალითად ეს ცოცხალი საჯარო პირი მაღალ თანხმობაზე ყოფი არ შემხვედრია არც მეტროში, არც ავტობუსში, არც მიშა ჟურნალისტების კამერების გარეშე. აი ამ ნაწილზეც რო რაღაც აი ამის შედეგს გეტყვით, ერთხელ იყო საკრებულოს თემატური და ღრმა განხილვა რაღაც საკითხების არ მიმდინარეობს ხოლმე. საკრებულოს მე ერთხელ სტატია დავწერე, წიკუჩკის საკრებულო დავარქვი. მერია რო არ აგზავნიდეს საქმეებს საკრებულოში განსახილვად, აი ზონის ცვლილება გვინდა, მქონების ამისთვის გადაცემა გვინდა, იქ რაღაცა კოეფიციენტის გაზ და საკრებულოს ავტონომიური და ავთენტური იდეები და ინიციატივები არ არსებობს პრინციპში, აი რაღაცაზე რო დავსხდეთ და სიღრმისეულად ვიმშევთ, არა, მერია რო არ გვიგზავნიდეს საქმეებს საერთოდ გაჩერდებოდა საკრებულო, მე რომ მკითხო ეხაც გაჩერებულია, მაგრამ და ერთხელ იყო ტრანსპორტზე მსჯელობა. და ერთი დეპუტატი ამბობს ეს რაღაცას, რომ მაგარი რაღაცა მოვიფიქრეო. მოდიო, ისეთი ბარათი გავაკეთოთო, ნუ ბარათებზე იყო და საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მუნიციპალურ ტრანსპორტში გადახდის სისტემებს. ისეთი ბარათი გავაკეთოთო, რომ მეტროშიც გადაიხათო და ავტობუსშიცო და ანუ ხოთაროგიენი ამდენი აყვარო რა მაგარი არისო იმდენად არიცი და მეთქი გუგულავას დროიდან აი უსინდისო არაფერს არ იმაშვები რა ქვია ვაჭარებებ და ნუ ხელი გაუკარირო თან უცხოელები ესწრებოდნენ ამ შეხვედრას და უცხოელებს მიმართა როგორც ინიციატივის ავტორმა და რო გაუპარტო და იმ კაც თვალები ფრანგი იყო ის სისტრას წარმომადგენელი ხო და ნუ ის სისტრას წარმომადგენელი კაცი იყო გაოცებული გიყურა და ეგ დააბრალა თარგმანს რო რაღაცა და ნუ გავკარი ხელი მე თქვი ეგეთ ბარათი არის უკვე დიდი ხანია მე გულავას დროიდან ერთო არისო ხო კაიო ამის ბრალია რომ იმის გამო რომ შენ არ დადიხარ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და არიცი იქ რა ხდება აი რამდენია მეტროში ნამყოფი რამდენია სუნგზავრია სამაშინელი სამარშრუტო ტაქსით მაგრამ რამდენ სუნგზავრია ავტობუსით ხო თუ არ დადიხარ და თან პირველადი ვალდებულება შენ საკრებულოს წევრი ხარ ხო ქალაქმა განდო საკუთარი პრობლემების მოგვარება ამის ბრალია მანქანით რომ დასეინობ ისე ვერ ხვდები რა არის და როგორ არის და რა არის გამოსასწორებელი არა, თან საჯარო მოსამსახურის ეთიკაც არის, ხო? ანუ შენ გაბარია, რომ ამან გამართულად იმუშაოს, ხო? და შენ პირველ რიგში შენ უნდა ტესტო ეს რა. როგორც აი მაგალითად ევროპაში ძალიან მიუღებელი ამბავია, ნუ ამერიკაში კიდე ხო? როცა განათლების მინისტრი არასაჯარო სკოლაში შეიყვანს თავის შვილს ან არასაჯარო უნივერსიტეტში ჩააბარავდა. ესე იგი არ ჯერა იმის, რასაც ქმნის. იგივე პრინციპი მუშაობს მგონი ტრანსპორტზეც რა. ხო, პლუს ამას მე არ მგონია რომ იქ მარტო ესე, ანუ ამ პრინციპის გამო და დაძალების გამო დავდიოდნენ, ანუ აქ რაღაცა ის არის მგონი ეს ცოტა ფილოსოფიური ნაწილია, საჯარო მოხელის ნება არის მგონი მანქანა რაღაც ძალიან ის არის. და შავი ვოლგა არის. აი ეს არის შავი ვოლგის ინერცია რა. არ ეთანხმებით ეგან ალეკომ რა თქმა მე მგონი ძალიან ისეთი იყო მნიშვნელოვანი შენთან მაგას ეს შეკითხვა. ათლი რომ გადასახადის გადამხდელების და მათი აზროვნების და მათი კულტურის ამბავია ეს, იმიტომ რომ ესეც რაღაც მონი მაგნაწილს უკავშირდება მიუხედავად იმისა რომ ეს ამ სტუდიაში მყოფი და ჩვენი მაყურებელი ესეც ის ხო არ არის ის ლონდონის მერი რომ ველოსიპედით და გერმანიის ფინანსთა მინისტრი რაღაცა ემითი კი სამწუხაროდ სკეიტბორდით დარბოდა თუ რაღაცა ხო ანუ ჩვენი ჯიბიდან მიდის ეს ფული მაგრამ რაღაცა პირდაპირ ბმა არ ხდება მაინც ჯერჯერობით ესე აღელვება და რაღაც აღშფოთება რომ გამოიწვიოს იმიტომ რომ მგონი მაინც შეგრძნება რომ ეს ბიუჯეტის ხვისი არის და არ მეორე მეც ესე გავაკეთებდი ხო ანუ ეგეც არის მაგრამ და დამოუკიდებელი დეპუტატია ეგ ვარიანტია და დამოუკიდებელი დეპუტატი მუხლი რაღაცა თექს ხო არ ეწყინა რაღაცა ელისაშვილს მანქანა ხო არ მოცეს მანქანა და იმიტომ არ გამწარებული ახალი ტრადიცია ჩვენი ბრალი არის ეს ჩემი აზრით ეს საბჭოთა კავშირის ბრალი არის საბჭოთა კავშირმა ჩემი აზრით ძალიან მენტალურად დაგვანგრია გაგვაზარმაცა და საკუთრების კულტურა დაგვაკარგინა საერთოდ და სახლის ღრუბლთან თავდებოდა ჩვენი ყველაფერი და ულიდით ჩვენ ბინებს და ბინისიქით აი ნახოთ დღემდე რა დღეშია სადარბაზოები ან ლიფტები ხო ვერ ხვდებ საკუთარ სადარბაზოებს და ლიფტებს ბილწავენ ისაქმებენ პირდაპირ სადარბაზოებში და იმებში საკუთარში სხვისაში კი არა იმდენად არის და ეს რისი ბრალი არის რომ გონია რომ ეს სხვისი არის ეს არის მთავრობის და არ არის შენი ქუჩა ეზო უბანი ქალაქი ქვეყანა გონია რომ არის ხვის
ხო აი ჩვენი არ არის ეს საბჭოთა დროს დაგვეკარგა ეს რაღაცა რომ იმდენად საკუთრების შეგრძნება მირეცხავდა რომ საკუთრების განცდა დაუკარგეთ ჩემი აზრით და ამის ბრალი არ და გვეგონა რომ რაც ბიუჯეტის არის ეს არის კაზიონი დღემდე ხო მოყვება ეს კაზიონი და უნდა გაძარცო ის რაც არის უნდა მოიპარო იმიტომ რომ მაინც კაზიონია კაცო და ეს სტერეოტიპები მოყვება შავი ვოლგაც იქვე სამეზობლოში ტრიალებს ამ ცნობიერების აი ამ ყველაფერისთან ბრძოლა მაგრამ უფრო აქტიური ბრძოლა არის ჩემი აზრით საჭირო და რაღაც მაგალითებია და აი მართლა მეგონა რომ დანამუსება მოხდებოდა საკრებულოს დეპუტატების როდესაც ეს გამოქვეყნდა ეს ყველაფერი თან რა იყო იცი თავიდან რო ვთქვი ნუ პოპულისტი ხო დღემდე მეძახიან ამას რომ აი საერთო სარგებლობის ავტოპარკი რო ვთქვი რომ იყოს აი ეს პოპულისტია ელისაშვილი ნუ აქედან დაიწყო და მეუნებოდნენ ერთ-ერთი არგუმენტი იყო რომ ყავდეთ მანქანები კაცო საქმე გააკეთონ და ასეთი არგუმენტები მომისმენია და მოდით ახლა სხვები დაჩეკით ვინც ამას მეუნებოდით და შეაჯამეთ ისინი ვინც ამდენ ბენზინს ხარჯავენ და მანქანებით დადიან მათი საქმეებიც დავალაგოთ ამ ყველაფრის გვერდზე და საკრებულოს გაკეთებული საქმეები დავალაგოთ ამ ყველაფრის გვერდზე და შევწონოთ ეს ყველაფერი ხო ამდენ ფულად ეს ყველაფერი ღირდა ხო და ხალხმა უნდა მოითხოვოს ეს. აი მე სულ მინდა ხოლმე რომ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები დაესწრონ რომ ითხოვდნენ საკრებულოს ხლომებზე დასწრებას. არ გაინტერესებთ თქვენგან არჩეული ხალხი ფულს რაში ხარჯავს. რა საკითხები განიხილება. ოღონდ ბოლომდე ყველამ საკრებულოს მუშაობა იცის კამერების და ტელევიზიით. და იქ ტელევიზიას და კამერებს აინტერესებს ჩხუბი რო არის და რაღაც დაიძაბება მორჩა და გათავდა. აი თავიდან ბოლომდე არ გაინტერესებთ იქ რა ხდება. თქვენი არჩეული დაფინანსებული ხალხი რას ვაკეთებთ იქან რას არ ვაკეთებთ. და ეს ხო ღია ეს ხო თქვენია პირველი დონის ხელისუფლება და აი სულ ველოდები რომ დამირეკონ მომთხოვონ რომ აი უბრალოდ გვინდა დავესწრო არაფერი პრობლემა არ ხო შემომიშვა და ამას არის მაგრამ ეს არ ხდება ხო პრინციპში კიდე დილაუთენი არის ეებზე ვლაპარაკობ არა აქედან ყველანი საკრებულო ისე ვერ გავუშვი აი კიდე ერთი პრინციპი მნიშვნელოვანი კითხვი არის რო შეგეძლოს რა შეცვლიდი აი ამ თუნდაც ავტოპარკის მიმართულებით აი პირველი ნაბიჯი რა შეიძლება გადაიდგას ის ცნობილი ის რო იყო მისი მართლა გვახსოვს ანუ მაშინ უკვე ბიზნეს მედია კარგად იყო მოკოქილი ჩვენი ისინი არ ქონდა მაგრამ მახსოვს მე ეს ალეკოს ეს ინიციატივა რომ ყოფილიყო ეგრეთ წოდებული მორიგი ჩვენ ესეთ არ გვეთ ეს მორიგი ტრაფიკ მანქანები ქვია რა მაგას რა ხო და არ ვიცი ხა ხო არა ალბათ ან გაყიდვა ამდენი მანქანის იმისთვის რომ გვეჩვენებინა რომ სინამდვილეში აი მეჩვენებინა ჩემი განსაცვეთი რომ იყოს იმის რომ მეჩვენებინა რომ არაფერში არ ჭირდებათ რეალურად საკრებულოს დეპუტატებს მანქანა და საზოგადოებრივი ტრანსპორტით რა პრობლემების და საქმეები აქვს მოაგვარებდნენ მშვენივრად ამის ძალიან კარგი ილუსტრაცია იქნებოდა GPS-ის დაყენება და კონტროლის გამკაცრება რომ აი სად მიდიხარ სად იყავი და რა მარშრუტზე იყავი და რატო დაყონდი სადაც დაყონდი და რამდენი დაწვი GPS-ი რომ დაუკრა ეს იცით რომ არავინ არ ივლის იმ მანქანებით აი საერთოდ არ იქნება მოთხოვნა ამ მანქანებს რატომ იმიტომ რომ რისთვის სად დადიან ხო სასეირნოთ აგარაკზე ბავშვი წაიყვანეთ ცეკვა ინგლისურია აბა ეხა ბაზარში წადი და შემდეგ თორე დღეში 200 კილომეტრი ხო არის აბსურდია რა რომ ამდენს ხარჯავ რა შვებიან ესე იგი ქალაქში საერთოდ პრობლემა არ უნდა იყოს ასე ინტენსიურად თუ დარბი საკრებულოს თავმჯდომარე აი ეს რომ დააყენოთ GPS-ი და გაამკაცროთ მოთხოვნა არავინ არ ივლის მანქანით აი გაარწმუნებთ ან თავისი მანქანებით ივლიან ან ფეხით ივლიან ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით ივლიან და ეს იქნებოდა ძალიან კარგი ილუსტრაცია რომ სინამდვილეში ეს 35 მანქანა არაფერს არ აკეთებს გარდა ოჯახური რაღაცა პრობლემების მოგვარებისა და საკუთარი რაღაცა დარდის მოგვარების სხვა არაფერს არ ჭირდება იმიტომ რომ რა სად ცხოვრობს ეხა რომელიღაც დეპუტატი ხაშურიდან ხო არ დადის თბილისში იმას რა ქვია ზოგი პაულოვზე ცხოვრობს და ზოგი წავკიდა საწვავის ხარჯზე ხო არსებობს რა პრინციპზე და დამოკიდებულებაზე რამდენად არის საკრებულოს წევრი ის თანამდებობის პირი რომელიც თქვა თუნდაც საჭიროებდეს ზღოლით აღჭურვას ან ასეთი ფორმით კომფორტით აღჭურვას ანუ ეს ხომ რეალურად არის აი მართლა უბანში პრობლემის მომგვარებელი ადამიანი რომელიც გამოარჩიეს მისმა თანამებობნელებმა თუ ასე შემდეგ იმისათვის რომ იყოს წარმომადგენელი ხო რეალურად არაჩვეულებრივი კითხვა არის რა არის საკრებულო ეს არის ძალიან არსებითი კითხვა და რა არის თვითმმართველობა ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში ხა მე თურქმენეთზე არ ვლაპარაკობ და იქ სადაც რომელსაც ეს ყველაფერი გავლილი აქვს და თვითმმართველობას უზარმაზარი ტრადიცია აქვს ლონდონი ვილნიუსი თუ ნებისმიერი სხვა იქ რას აკეთებენ იცით? არავინ ერთ კაპიკ ხელფას არ იღებს. იქ როგორ არის იცით? ადამიანები საკრებულოებში არიან არჩეულები ქალაქის საბჭოებში. საკუთარი ქალაქის პრობლემის მოსაგვარებლად არც ხელფას იღებენ, არც პრემიას იღებენ, არც დანამატს იღებენ, არც მანქანა ემსახურებათ. ისინი საკუთარი სამსახურების მერე
დღის მეორე ნახევარში იკრიბებიან, ხან კვირაში ერთხელ, ხან კვირაში 5 ჯერ გააჩნია პრობლემების მოცულობას და რაღაც საქალაქო წესების შემუშავებაზე და პრობლემის მოგარებაზე მუშაობენ. კენჭისყრებს ჩაატარებენ, რაღაცა წესებს შეიმუშავებენ, მორჩა და გათავდა და მიდიან სახლში. ერთი თეთრი არ აქვთ ანაზღაურება. ერთი თეთრი ბენეფიტი არ აქვთ, არაფერი არ აქვთ საერთოდ. ეს არის მოხალისეობრივი გესმით, არავინ არ მუშაობს საკრებულოში. სამსახური თანამდებობა, შავი ვოლგა და ფარდიანი შავი ვოლგა არ არსებობს. ამის თქმა უნდა, რომ რეალურად ეს ნიშნავს, რომ შენზე, შენი ოჯახის წევრებზე, შენ ახლობლებზე, რომლებიც შენ გარშემო ცხოვრობენ, მათ პრობლემებს აგვარებდე იყოს, ანუ დანიშნულება. არ ანაზღაურებადი. თუ არ ვწდები ანაზღაურება, ალიკო შემისწორებს. თუ იწყებოდა რაღაც გრადაციის მერე კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე თუ რაც ხდებოდი. რაღაც 3-4 ადამიანი იყო რა რეალურად ანაზღაურებადი. საკრებულოში დივანიც თუ არ ვწდები საკრებულოს აპარატის პოსტი ეგენ ეგ ეს არ არჩეული თანამდებობა პრობლემა მართლა მიდგომაში აქ გაზულ მე არავინ შინაარს კიდე ღრმად არ მივყვებით პრობლემა არის ის რომ თბილისს არ ჭირდება 50 დეპუტატი თბილისს არ ჭირდება პროპორციული სიით არჩეული აი ჩემი გამოცდილებით ემპირიული და პრაქტიკული გამოცდილებით რომ კითხოთ ახლა თქვენ ხო ინფორმირებული საქმეს ჩახედული ხალხი ხართ 10 დეპუტატი ჩამომითვალეთ საკრებულოს სიტყვა თავს მოვიჭრით თუ გინდათ რომ ვერ ჩამომითვალეთ სხვათა შორის მაგ ამბავშიც ამას წინათ გადავხედე იგივე აი ლონდონის მერიის მაგალითი იყო და ახლობით 30 დეპუტატი ყავთ იქაც და ყველგან უფრო ნაკლები არის ვიდრე საქართველოს 30 ხო რაღაცა ეგრე იყო და მე მგონი ახალი ინფოგრაფიკის მოძებნა და 25 ჩვენთან არის პროპორციული სიით ანუ პარტიული სიით გასული და პარტიული სიით გასული ეხა მიდის არჩევნები ხო ახლოვდება და მიდის როგორი პარტიულ ოფისებში რომ ვინ ჩაჯდება სიაში. ანუ ეს რისი დასტურია, იცით რომ ანგარიში ვალდებულება ხალხთან კი არა აქვს, რომ ხალხი მე ამირჩევს თუ არა. პარტიის ბოსებს როგორ მოვაწონო ეხა თავი რომ ისევ ჩამსვან სიაში, ან იმის მაგივრად მე ჩამსვან სიაში და საერთოდ არ არის შესაბამისად პროპორციული სიით გასული ხალხს, ანუ პარტიული სიით გასული ხალხის ანგარიში ვალდებულება განცდა ხალხისადმი. აი ჩამომითვალეთ პროპორციული სიით გასული, აი ქართული ოცნებიდან 5 კაცი ჩამომითვალეთ და აი დავდუმდები თუ გინდათ დავტოვებ იმას მანდატს თუ რაც არის და წავალ. მაგას ხო აი ეს არის, ბევრი ამ არის შესაძლებელი და ჩვენ წაუყრუებთ ხოლმე ამ რაღაცებს და მე შედეგებს ვაწყდებთ. აი ბენზინი ვნახეთ, მანქანები ვნახეთ. არა და მანამდე არის რაღაცები შესაძლებელი ძალიან. რა გადაწყვიტა? ხო არა გაქვს ინფორმაცია ქართულმა ოცნებამ, ანუ როგორ მიდის ისრაელი, კალაძე თუ ნარმანია, რა ინფორმაციას ფლობ, ეს არის ჩემი ბოლოს წინა კითხვა. და ბოლო კითხვა არის, მაგას მე გეკითხავ, იმიტომ რომ ეჭვი მაქვს რომ მე ბოლო კითხვამ შეიძლება მადა დაგიკარგოს ამ. ხო, ბოლო კითხვა რა მგონი ვიცი რაც უნდა კითხო. ცოდია. რა შეიძლება რალის კალაძესა და ნარმანიას შორის? ანუ მესამე ხო არ არის, შეიძლება მე არა ვარ ამას. ჩემი აზრით ესეც არის ქართული ოცნების მოსახლეობისადმი აგდებული დამოკიდებულების გამოვლენა. წესით ნორმალურ ქალაქებში, ქვეყნებში და ნორმალურ პარტიებში პრაიმერის და გაჩაღებული ახლა, რომ ნარმანია თუ კალაძე ხალხს ეთყოდნენ. ეხლა ვინ წვეთს რომ ბიძინა ივანიშვილი როგორ ხასიათზე გაიღვიძებს და რომელს მისცემს კურთხევას რომ ნარმანია კალაძე თუ კიდევ ვიღაცებზე რო არის ლაპარაკი და ხალხი არის იმაში რომ რაო რა გადაწყდაო ბიძინაო თუ კალაძეო და თან ისინიც რომ თავს იწონებენ და არ იმჩნევენ რა რომ დასტოინობენ ასე ვთქვათ რომ გუნდში მიდის ჯელობა გუნჩი არა კვატი ბიძინა ივანიშვილს ელოდებიან რა სიტყვის ხო და ეს არის უპასუხისგებლობა და ეს არის აგდებული დამოკიდებულება ხალხისადმი მართველი პარტიის რომ ჯერ ერთი კარს მოგვადგა არჩევნები უკვე ოქტომბერში ამდენიმე თვეშია და არ ვიცით ვინ არის და მე ესე კულუარულად ხდება ეს ამბავი გამოიტანონ დემოკრატია რო უნდა გაგვეოცებინა ევროპა ესე უნდა გაგვეოცებინა რომ გამოიტანეს კანდიდატები ხო უყურებდით მაგალითად როგორ ხოცავდნენ შიდა პრაიმერისებში საფრანგეთში თუ შეერთებულ შტატებში ერთმანეთს კანდიდატები ამ ხელა ქალაქის მერი უნდა იყოს ხო თქვი რომ ჩვენგან აი ეს ორი ფალავანია და აბა შიდა კონკურენციაში გაიწაფებიან ივარჯიშებენ დებატები ექნებათ თავად ძალიან მალე მივიღებ გადაწყვეტილებას ალბათ ონთ არ ვიცი ერთი ზუსტად რომ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას ეს ხო ეს უკვე ამას ადასტურებს თუმცა ხედავთ რომ ჩემი რესურსები შეზღუდულია იმიტომ რომ ფული ძალიან მნიშვნელოვანია გუნდი ძალიან მნიშვნელოვანია ბენზინის ხო და ჩემთვის ეს არის ის რომ თუ მე ამ გადაწყვეტილებას მივიღებ და შემდეგ თუ გავიმარჯვებ და რა თქმა უნდა თუ გადაწყვეტილებას მივიღებ გამარჯვებისთვის ვიბრძოლებ და არა ოლიმპიური პრინციპისთვის ეს იმას ნიშნავს რომ ყველაფერზე უარი უნდა თქვა ოჯახზე, მეგობრებზე, საკუთარ თავზე, იმიტომ რომ შაბათ კვირას მეც მიყვარს დასვენება, მაგრამ
ეს ნიშნავს, რომ ამ ქალაქს, რომელსაც საშინელი პრობლემები აქვს და რამდენიმე დღის ჩამოსული ვარ ჰოლანდიიდან, რო ადარებ, რომ ეგზაში ვფიქრობდი, რომ ჩავალ და რაზე გვიწევს იქ ჩხუბი, რაზე გვიწევს, რომ წიხლით корпуს ნუტენი შედალოცვილო და შხამიან ჰაერს კიდე უფრო ნუ შხამავ და ხეს ნუჭრი და ამ დროს იქ რავი ზაღლებიც არიყებებიან და იღრინებიან, ისეთი კარგი ცხოვრება აქვს და რაზე გვიწევს, მაგრამ ეს გამოწვევა არის და ამდენ ეს არის ჩემი თავი საფიქრალი, რომ მზად ვარ თუ არა მორალურად და შინაგანად იმისთვის, რომ ყველაფერზე უარი ვთქვა და ამისთვის თავი გადავდო. იმიტომ რომ მეც ადამიანი ვარ და მეც რაღაც ჩემი ისინი მაქვს სისუსტეები და რაღაცეები და აი ვფიქრობ, აი ეს არის ჩემი ფიქრის წარმატებები ალეკო სწორი არჩევანის გაკეთებაში ზაზას უსურვებ წარმატებებს დაანონსებული თემა ზაზასთან დაკავშირებით შემდგარია მომავალი კვირიდან იგი უკვე კონკრეტული პერიოდიკით შემოგვიერთდება დილა სტუდიაში ხო და იმედი მაქვს რომ უფრო ეფექტურად შევძლებთ მასთან ერთად მისი წინამძღოლობით დავიცვათ გადასახადის განავრცელთა უფლებები ჩემ მოკლე რეკლამაზე უნდა გავიდეთ და სხვათა შორის კიდევ ერთი ექსკლუზივი ელით ჩვენს ტელემაყურებელს ბოლო პერიოდში კომპანია სიკნეტთან და სხვა სატელევიზიო არხებს გულისხმობ Media Rights Georgia-სთან მიმართებაში ამბები სულ მალე ექსკლუზიურად კომპანია სიკნეთის გენერალური დირექტორის მიერ გაერჩევა ზუსტად ამ სტუდიაში. დაგვეულდეთ სულ მალე ვიქნებით თქვენთან ერთად. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გვიყურებთ ტელეპიროზე საქმიან დილას და ჩვენ ვაგრძელებთ თემას, რომელიც პრინციპში ჩვენმა სააგენტომ რამდენიმე დღის წინ დაიწყო და არც საქმიან დილას გამორჩენია ეს დღეებია. კომპანია სილქნეტის შეტყობინება მათ შორის მომხმარებლებისათვის ტელემაუწყებლობის შეთანხმების ფონზე პაკეტის ღირებულების შესაძლო გაძვირებაზე. ეს გაფრთხილება იყო იმის იქიდან გამომდინარე, რომ ახალი კომპანია Media Rights Georgia, რომელიც ქართულ ბაზარზე აპრილის ბოლოს გაჩნდა, აგზავნის წერილს ერთ დღესაც კომპანიაში და ამ წერილზე იყო სწორედ კომპანიის გამოხმაურება. ასევე გამოხმაურება იყო კომპანია მაგთისგან ამ გადაწყვეტილებაზე და მათ აღნიშნეს, რომ კომენტარს არ გააკეთებენ, ჯერ წერილობით ისაუბრებენ სწორედ Media Rights Georgia-სთან. აი სილქნეთის პოზიციასთან დაკავშირებით ასევე ჩვენი ვებგვერდის BMG-ის მკითხველები გუშინ გარკვეულ თქვათ საკითხებს გაიგებდნენ, მაგრამ ჩვენ ხო უფრო ფრთხლად გვექნება მათი განმარტებების და ამ მოლაპარაკების პროცესის შესახებ ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა და საქმიანი დილის სტუდიაში მას პინძლობ დილია ენუქიშვილს სიკნეთის სტრატეგიული განვითარების სამსახურის უფროსს მოგესალმებით. რომელიც მე დილამშვიდობის ილია, რომელიც დღეს დილიდან მოყოლებული ორჯერ ეთყობა რაღაცა ჩვენ დაძაბული ეთერის ამბავია გენერალურ დირექტორად მონათლე დათომამულაში მოკითხვა ჩემგან ამ სტუდიიდან და წარმატებებს გისურვებთ ყველას. საინტერესო ეთერი უნდა გამოგვივიდეს ერთი მიზეზის გამო. ეს არის თქვენი ამ თემაზე ცხადია პირველი საჯარო გამოჩენა, მაგრამ კომუნიკაციის ფორმაზე მინდა ვიკითხო და არა იმდენად ისტორიაზე. ისტორია ნაკლებად სტატუსი ამ შემთხვევაში ცნობილია და ბიზნეს მოდელზეც თუ შეიძლება მე რო ვისაუბროთ. როგორ დაიწყო ეს კომუნიკაცია? ანუ X კომპანია, აღარ არის X კომპანია, Media Rights Georgia, ან რაღაცა სხვა კომპანია, დიდი მნიშვნელობა არ აქვს, დაგირეკათ ეს წერილი იყო, SMS-ი გამოგიგზავნა თუ მტრედი გამო, აი რა ფორმით დაიწყო ეს ურთიერთობა? აი ეს მაინტერესებს ყველაზე მეტად. დილამშვიდობებში მოსამბები საქმიანი დილის მაყურებელსაც და დიდი მადლობა მოწვევისთვის ეთერში. რა თქმა უნდა, ქრონოლოგიაზე ძალიან დიდხანს ნუ შევჩერდებით, მაგრამ ყველაფერი რა თქმა უნდა ხდება ბოლო რამდენი დაახლოებით 2-3 კვირის განმავლობაში, უფრო 2 კვირის განმავლობაში. ჯერ მივიღეთ წერილი სხვა კომპანიისგან, რომელსაც ქართული სახელი ჰქონდა და არ იძებნებოდა, თქვა ვერ მოვძებნეთ რა კომპანია ვინ იყო და რა იყო. შემდეგ უკვე მივიღეთ წერილი Media Rights Georgia-სგან, კანცელარიით ყოველგვარი ზარის SMS-ის, მტრედის და ასე შემდეგ გარეშე, რომელშიც მოთხოვნილი იყო, რომ თუ 20 მაისამდე არ მოველაპარაკებოდით ამ საკითხზე, 1 ივნისიდან გათიშავდნენ ფაქტიურად სიგნალს. ამ არხების სიგნალზე საუბარია ფაქტიურად რუსთავი ორის და იმედის ჰოლდინგების და მათთან აფილირებული კომპანიების თუ არხების სიგნალზე ჯამში 6 არხი. კი ბატონო. ზოგადად, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ კომპანიებთან და ამ არხებთან უკვე დიდი ხანია ძალიან თანამშრომლობთ. 2010 წლიდან აქვს სილქნეტს მაუწყებლობის ტრანზიტის ან ფასიანი ტელევიზიის მომსახურება და რა თქმა უნდა, დასაწყისიდანვე ეს არხები ჩვენთან იყო, თუ ეს არხები არსებობდნენ მაშინ, რა თქმა უნდა, რუსთავი 2 იმედი მაშინ იყო. და გვაკავშირებს, რა თქმა უნდა, გრძელვადიანი პარტნიორული ურთიერთობა, ანუ ძალიან გაგუკვირდა, როდესაც ამ ფორმით მივიღეთ კომუნიკაცია, მით უმეტეს რომ წერილში საერთოდ არაფერი არ ეწერა. ანუ რა
რაზე უნდა დაგვეწყო მოლაპარაკება, რაზე უნდა დაგვესრულებინა მოლაპარაკება წერილში არის. უბრალოდ სტატუსი გაგაცნეს. უბრალოდ სტატუსი გაგაცნეს, რომ მოლაპარაკება უნდა დავასრულოთ 20 მაისამდე. თქვენ სცადეთ კომუნიკაცია ამის შემდეგ თუ ამას ავტომატურად მოყვა გაფრთხილება მაყურებლისათვის? პირველ რიგში მოდი იმასაც დავაყოლებ, რომ გაფრთხილება იყო იმის საწინდარი, რომ იცვლება, როგორც ხედავთ, არის მცდელობა, რომ ძირეულად შეიცვალოს საქართველოში მაუწყებლობის და მაუწყებლობის ტრანზიტის ბიზნეს მოდელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავაფიქსიროთ. აი ეს მინდა კარგად დავხსნით, იმიტომ რომ ყველამ რატომღაც ეს აღიქვა, რომ კონკრეტული კომპანიები საკუთარი ფინანსური სარგებლის დათმობაზე ამბობენ უარს და აი ამაზე მიდის დავა. ეს მოდელი რას გულისხმობს? აი მინდა რომ დაგავამარტოთ. ანუ ისიც დავასრულოთ, რომ შემდეგ უკვე მას შემდეგ რაც ჩვენ გავაკეთეთ განცხადება და ჩვენი პირნათელი რო ყოფილიყავით ჩვენი მოხმარების მიმართ, მithumets გვევალება რომ წინასწარ შევაწყობინოთ ცვლილებების შესახებ და აქ შესაძლებელია რომ იყოს მნიშვნელოვანი ცვლილებები. სულ ერთია როგორი ფორმით მოხდება ეს ცვლილებები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ რამენაირად მოლაპარაკება არსებული სტატუსის ცვლილებით დასრულდა, ცვლილებები მომსახურებაში აუცილებლად იქნება. შესაბამისად ჩვენ დაიწყო გარკვეული მედია აჟიოტაჟი ამ საკითხის გარშემო და ურთიერთგამობრიცხავი კომენტარები მოვისმენთ. ერთი მხრივ რუსთავი ორი გამოაცხადა სიუჟეტში, რომ ეს ეხებოდა მხოლოდ გადახვევის საშუალების მქონე ოპერატორებს, ანუ ეს გვეხება ჩვენ და Maxicom-ს, ყოფილი კავკასიის ონლაინის. აი ვიდეოსაც ეხება. კი, მაგრამ რა თქმა უნდა, ძირითადად წამყვანი ორი ოპერატორია საქართველოში, რომელსაც IPTV მომსახურება აქვს. Maxicom-ს და Sylpnet-ს. თემა ეს არის. თუმცა ხვებსაც, მაგრამ რეალური ანუ მეორე მხრივ იმედმა დააფიქსირა პოზიცია, რომ ეს ხება ყველას. და რამდენიც ვიცით და როგორც გამოაცხადეს სხვა საკაბელო ოპერატორებმა, ყველა მიიღოს გავსი წერილი. ანუ თუ ამოვდივართ იმ მოსამართლებლად ეს ეხება ყველას, ანუ საუბარია დაახლოებით პლუს მინუს 25 მილიონ ლარზე წელიწადში. ოპა საერთო საკაბელოებიც თუ კომპანიის? კი, ანუ დაახლოებით არის გაჟღერდა, ანუ ზოგადად იმასაც ვიტყვი, რომ გუშინ შედგა პირველი შეხვედრა ამ კომპანიასთან, სადაც ზეპირად გაჟღერდა გარკვეული პირობები და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წერილობითაც მივიღებთ, იმიტომ რომ ზეპირად გაჟღერებული მოთხოვნები ერთია, მაგრამ ყოველთვის ყველა პირობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე არ მინდა ამაზე ვისაუბრო, ზუსტად იმიტომ რომ ცალკეულ და ნაწილობრივ მოყოლას არანაირი აზრი არ აქვს, ჩვენ გვინდა რომ კარგად გავიაზროთ, იმიტომ ჩვენ თუ სწორად გავიგეთ, მას ყველაფერი გადმოგწვეს და ზუსტად ასე შემდეგ, ამიტომ წერილობით რომ მივიღეთ, უკვე მე იქნება შესაძლებელი და ჩვენი სურვილია რომ ეს დიალოგი პირობას გამოგართმევთ. ეს დიალოგი აუცილებლად კონსტრუქციული უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ჩვენ სურვილი გვაქვს რომ ვესაუბროთ, ანუ ისიც კარგად ისიც გვესმის რომ ჩვენც უნდა გავიგოთ თქვა ის ტკივილი თუ აქვთ ესეთი რომელიც მაუწყებლობს გააჩნიათ, მაგრამ პირველ რიგში ეს არის მომხმარებლის ინტერესი. ანუ კიდევ ერთხელ დაუბრუნდები რიცხვებს. ანუ საუბარი პლუს მინუს თუ ეს ეხება ყველას, ანუ დაახლოებით დღის მდგომარეობით საქართველოში დღეს ამდელი ჩავხედოთ მარეგულების მონაცემებს, ბოლო მონაცემები გამოქვეყნებული არის მარტის შესახებ, არის 480,000 აბონენტი. 480,000 აბონენტი გაჟღერდა რიცხვი, რომელიც არ ვიცით ყველას ერთთვის ერთნაირია, თქვა ეს მედიაშიც გავრცელდა დაახლოებით 4 ლარი აბონენტზე. რომ ვიანგარიშოთ წელიწადში რამდენი გამოდის, დაახლოებით ეგ არის. დაახლოებით 25 მილიონი, თან რაღაც ზრდის დინამიკასაც თუ მივუყენებთ, ეს არის გაჩენილი კომპანია, ერთ დღეს აცხადებს პრეტენზიას, რომ წლის განმავლობაში მან 25 მილიონი უნდა მიიღოს. ნუ სავარაუდოდ ეს იმ კომპანიის არ ვიცი საწავა რა თქმა უნდა, ეს მათი გადასაწყვეტია. ტელევიზიებს უნდა გაუნაწილოთ. კომპანია არავისთან არ არის აფილირებული. მოდით ეს ჩვენ ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებთ, ვისთან არის აფილირებული და ასე შემდეგ, სავარაუდოდ ეგ ღია ინფორმაციაა და სრულად შეუძლია ნახოს. ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში დაფუძნებელი ამ წუთებშიც დირექტორი არის ერთ-ერთი ტელეკომპანია. რა კოლმეურნეობის თავმჯდომარეობა კონკრეტულ ტელევიზიებზეა საუბარი. კარგ გამოიკვეთება ყველაფერი, ერთადერთი ბიზნეს ეთიკა, რასაც არის საუბარი ამ შემთხვევაში ილიას მხრიდან უნდა დავიცვათ, იმიტომ რომ როგორც იქნა გუშინ დაიწყო ცივილიზებულთან მიახლოებული ფორმატი, რომელიც ითვალისწინებს ბიზნეს შეთავაზებებს და არა განცხადებებით ბიზნესის კეთებას, რაც პრინციპში კარგს არაფერს არ მოუტანდა არც ამ კომპანიებს, მაგრამ
როგორც ყოველთვის ყველაზე მეტად დავზარალდებოდით ჩვენ. ანუ ეხლა ოპონენტის რანგშიც მინდა რომ ამ შემთხვევაში კითხვა დაგისვათ. თუ შეიძლება ეს იცამ დავასრულოთ რიცხვებზე საუბარი, რომ გასაგები იყოს 25 მილიონი ლარი. და კონტექსტი უნდა იყოს აბსოლუტურად კაფიო. ანუ საუბარი 25 მილიონი ლარი. შარშან საკაბელო ტელევიზიების, მათ შორის სლიტნეტის, ერთობლივი შემოსავალი შეადგენდა 66 მილიონ ლარს. ანუ საუბარი არის იმაზე, რომ თითქმის 40% დაახლოებით შემოსავლის, რომლის გრაფა არ არსებობდა, ახლა ჩნდება 40%, რომელიც უნდა წავიდეს სხვაგან. მაგრამ ამ 66 მილიონში ეს არ არის მარტო სილქნეტი, აქ არის ყველა. ან ისევე როგორც ისის ჯამი, ესის ჯამი. მაქტიკომი და ყველა საკაბელო. ამაში არის სუპერპაზი, ამაში არის გლობალიზაცია და ასე შემდეგ. სულ ბაზრის შემოსავალმა შეადგინა 66 მილიონი ლარი. 66 მილიონი ლარიდან, ახლა დაახლოებით, ნუ ცოტა შეიძლება ბაზარი გაიხსნათ, თქვა არის 70 მილიონი. 70 მილიონი ლარიდან თუ იქნება წელს ბაზარი, რა თქმა უნდა ეს ზეპიელ ლაპარაკობდა ხა მიახლოებაში, თქვა 25 მილიონი უნდა წავიდეს ორი ჰოლდინგის სასარგებლოდ. შესაბამისად ეს თანხა ვერ გაჩნდება? ეს თანხა ვერ გაჩნდება ჰაერიდან, ანუ ან უნდა მოხდეს ან უნდა მოხდეს ფასების ზრდა, ოღონდ ფასების ზრდაც ხო რა თქმა უნდა ნებისმიერი ეკონომიკის პირველ გაკვეთილზე ისწავლება, რომ ფასები ხისტად ზრდა არ შეუძლებელია, ანუ 100%-ად ელასტიური ფასები არ არსებობს, რა თქმა უნდა ფასის ზრდა იწვევს მოთხოვნის შემცირებას, ხო? რაოდენობის შემცირებას, ანუ აბსოლუტურად გასაგებია რომ ესე იქნება, ან მეორე მხრივ უნდა მოხდეს სხვა ტიპის კონტენტის მოკლება. ანუ ეს ფაქტობრივად ნიშნავს, რომ უნდა მოვაკლოთ შემეცნებითი კონტენტი, National Geographic, Discovery და ასე შემდეგ, თქვათ, ისტორიული, დოკუმენტარული და ასე შემდეგ. უნდა მოვაკლოთ გასართობი კინოები და ასე შემდეგ. კი, სპორტი და ასე შემდეგ. ყველაფერზე ამაზე უნდა უარი ვთქვათ. ანუ გასაგებია, ანუ ზუსტად ეს არის ბალანსი. ბალანსი ეს არის ან ფასების და ან ძალიან მნიშვნელოვან კონტენტზე უარის თქმა. ანუ ეს საბოლოო ჯამში ესეც ცუდად დაისახება მომხმარებელს. კონკურენცია თუ არ იქნება და თუ ისევ ორი მოთამაშე იქნება ქართული, რომელიც თლიანად აიღებს ფაქტიურად ქართული შემოსავლის 40%, ბაზრის 40%, კონკურენცია არ იქნება და არანაირი мотивация, თქვათ, ალბათ არ იქნება იმისთვის, რომ უკეთესი კონტენტი შექმნათ, იმიტომ ეს უცხოურ კონტენტთან შეჯიბრი ნაგაცლებით ნაკლები დოზით იქნება. ახლა მას დავამატებ მაუწყებლების ხარეს, ხო? შარშან მაუწყებლების შემოსავალი, სატელევიზიო მაუწყებლების შემოსავალი რეკლამიდან, სპონსორობიდან 91 მილიონ ლარს შეადგენდა. ანუ მათვისაც საუბარია იმაზე, რომ 25%-ით დაახლოებით, უბრალოდ 25%-ით არა, თითქმის 30%-ით დაიმატონ მოუმატონ საკუთარ შემოსავლებს. ანუ ეს არის კონტექსტი, ეს არის ფინანსური კონტექსტი, რომელიც არის გაუძლებელი. განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვინც აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ გათვისნობერებული არის, სწორედ იმ თეორიაზე, რომელსაც ახლა თქვენ საუბრობთ, ამბობდნენ, რომ უნდა მოიკლონ კომპანიებმა და გასულაც არ არის გადასახადის ზრდა საჭირო. მაგრამ ეხლა სწორედ მათი პოზიციიდან დაგისვამთ კითხვას. თუ კი თქვენ უხდით მათ შორის National Geographic-ს თანხას იმისათვის, რომ მისი რეტრანსლირების უფლება გქონდეთ. მაშინ რატომ არ განიხილავთ იმ შესაძლებლობას, რომ ამ 6 ტელეკომპანიის, თქვათ, რეტრანსლირების უფლებისთვისაც გადაიხადოთ გადასახადი დამატებით. ძალიან კარგი კითხვაა და მეძლევა საშუალება რომ უპასუხო ნაწილობრივ ამ თლიან დემაგოგიურ განცხადებებს, რომელიც გაკეთდა ამ დღეებში. რატომ არის დემაგოგიური? მე თუ კომპანია ვარ და მინდა შემოსავალი და ამ შესაძლებლობა ამაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავარკვევთ. ზოგადად არის ორი მოდელი მაუწყებლის მუშაობის. ან მაუწყებელი, რომელიც არის საერთო მაუწყებელი, ეგრეთ წოდებული ინგლისურად free to air, და free არის აქ მნიშვნელოვანი სიტყვა, რომელიც შემოსავალს იღებს რეკლამის გაყიდვით. რეკლამას სპონსორობა და ასე შემდეგ გაყიდვით. ეს არის ერთი მოდელი. და ეს არის საერთო მაუწყებლობი, აქამდე ქართული საერთო მაუწყებლობით ამ მოდელით მუშაობენ. ისე როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში ამ მოდელით მუშაობენ საერთო მაუწყებლები. მეორე მოდელი, ეს არის ეგრეთ წოდებული ფასიანი არხები, რომლებიც საკაბელო
ტელევიზიებშია განთავსებული და მათი შემოსავლის ძირითადი ან ექსკლუზიური წყარო არის შემოსავალი საკაბელო კომპანიებისგან და საბოლოო ჯამში ანუ მოხმარებელი იხდეს. მაგალითად კი და გასაგებია მაშინ და ჩვენი კონტენტის უდიდესი ნაწილი რომელსაც ჩვენ ვყიდულობთ მაგალითად ეს არის National Geographic-ი მაგალითად ეს არის Discovery, Eurosport-ი, თქვათ მრავალრიცხოვანი კინოარხი, გასართობი არხი, შემეცნებითი არხი და ასე შემდეგ. ან სპორტული კონტენტი, რომელსაც ჩვენ გვქნით და თვითონ კონტენტს ვყიდულობთ და გვაქვს ექსკლუზიური უფლებები, მაგალითად English Premier League-ზე, La Liga-ზე, ესპანეთში, Bundesliga და ასე შემდეგ, მრავალფეროვანი სპორტული კონტენტი, ამას ყველაფერს ვყიდულობთ, ხო? და გასაგებია, რომ აქედან შემოსავალი, ასე პირდაპირ საკაბელო ტელევიზიის გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი. აქ არის საუბარი ზუსტ იმაზე, რომ ბიზნეს მოდელი, საერთო მაუწყებლების ბიზნეს მოდელის ცვლილებაზეა საუბარი, სადაც ისინი გადადიან ჰიბრიდულ მაუწყებლობაზე. ჩვენ რო ვხვდით National Geographic-ის ფაქტობრივად ერთადერთი შემოსავლის წყარო, ეს არის საკაბელო ოპერატორები. National Geographic-ის რო უყურებთ, ან რო უყურებთ იგივე Discovery-ს, Rogan-ზე, ან თუ უყურებთ მაგალითად History Channels, ან თუ უყურებთ ნებისმიერ სხვას, რამდენ რეკლამას ნახავთ იქ? ძირთად საკუთარი პროდუქციის პრომოებს. რა თქმა უნდა ვიღაცამ შეიძლება რაღაც მაგალითი მოიყვანოს, მაგრამ გასაგებია რომ იქ გაცილებით ნაკლებად წყდება ეს ყველაფერი. ავიღოთ Fox-ი მაგალითად ან ნებისმიერი სხვა რეკლამა იქ თითქმის არ არის, ან საერთოდ არ არის. ამ შემთხვევაში გვაქვს საუბარი იმაზე, რომელსაც საკმაოდ ბევრ რეკლამას ყიდიან, ხო? აქვს ძალიან დიდი შემოსავალი რეკლამიდან, უბრალოდ დამატებითი შემოსავლის წყაროს გაჩენა უნდათ აბონენტებიდან და საკაბელო ტელევიზიიდან. მოკლე კითხოს დავსვამ, მხოლოდ დავასრულებ. ბატონო ელია, დაახლოებით რა ვადას ისურვებდით, ან გჭირდებათ იმისათვის, რომ აი ეს მოლაპარაკების ფონდ უკვე არსებობს კომპანია, ფაქტია თარიღიც დათქმული არის და ანუ კომპანიებს იმისათვის, რომ რაციონალური მსჯელობა შედგეს და არ იყოს, თქვათ, 20 დღიანი ვადა. ამაზე პასუხს ნამდვილად ვერ გავცეთ. პირველ რიგში უნდა მივიღოთ წერილობითი პოზიცია, რომელშიც შემოთავაზება, რომელშიც იქნება ყველაფერი გაწერილი, მაგრამ კიდევ ერთხელ მიმეორებ იმის გამო, არის ცდილობა, რომ ძირეულად შეიცვალოს ბიზნეს მოდელი, რომელიც მთლიანად დარგის ეკონომიკაში რევოლუციას ახდენს. სრულად. რაიმე ვადის დადგენა არის აბსოლუტურად შეუძლებელი. ანუ შესაბამისად წინასწარ იმის თქმა, რომ აი ესე ნაჯახისებრად როგორც თუ ნახეთ, ან ჩახსნა არხების, ან კომპრომისი, ან რაღაც მსგავსი გადაწყვეტილება არაფერი არ არის. კიდევ ერთ რამეს დავამატებ, ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვართ მოწესრიგებული კომპანია, რომელსაც მომავალზეც ძალიან დიდი ამბიციები გაგვაჩნია. ერთ-ერთი დიდი კომპანია ვართ საქართველოში და მუშაობთ მოწესრიგებულად. გვაქვს ბიუჯეტი და მრავალწლიანი გეგმებიც. რა თქმა უნდა, ასეთი ხარჯები და ასეთი პერტურბაციები გათვალისწინებული ბიუჯეტში არ ქონდა. ჩვენ გვაქვს მოხდებულებები, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან და ასე შემდეგ. წლის განმავლობაში ამის გაკეთება შეუძლებელი. ამას გარდა ჩვენ გვაქვს ძელვადიანი ურთიერთობები არხებთან და კონტენტის მომწოდებლებთან და კონტრაქტები, რომელიც ესე ძირითადად ეს ყველაფერი იმისთვის გავაკეთეთ, რომ ოპტიმიზაცია გავუკეთებინა ჩვენი ხარჯების და დოლარის და ევროს კურსის მერყეობის შედეგად მიღებული ზარალი მაქსიმალურად ნაკლებად გადაგვეტანა მომხმარებელზე. ძალიან დიდი სამუშაო გავწიეთ ამ მიმართულებით. უზარმაზარი კაპიტალური დანახარჯების გაწევა გვიწევს რეგულარულად იმისთვის, რომ თქვათ ახალი აბონენტების ჩავრთოთ და გაზრდილი მოხმარებაც დავაფინანსოთ. ეს არის როგორც set-top box-ის დაყენება მოხმარებელთან, აგრეთვე ძალიან დიდი დანახარჯები როგორც პლატფორმაზე, იმისთვის, რომ ეს გადახვევა იყოს ძალიან სწრაფი, ძალიან მოქნილი, გრძელვადიანი, თქვათ ადღიანი გადახვევა პოპულარულ არხებზე. ამას გარდა კონდეს განვავითარო დავამატოთ ახალი ფიჩერები, ეწოდებული ფიჩერები. ეს ყველაფერი დანახარჯებთან დაკავშირებული. უზარმაზარი ტრაფიკი, რომელიც არის დაკავშირებული IPTV-ის მომსახურებასთან, ამასაც ჭირდება ქსელური აპარატურა, რომელსაც ამგვარად ვაფინანსებთ. ეს ყველაფერი არის გრძელვადიან პროცესებთან დაკავშირებული. ეს არ ხდება ერთ დღეში, ამის ყველაფერი დაგეგმვა ხდება, დაკავშირებულია ძალიან ბევრ ელემენტთან, როგორც კომპანიის შიგნით, ასევე ჩვენს პარტნიორებთან, მომწოდებლებთან და ასე შემდეგ. ანუ შესაბამისად, ასეთი ძირეული ცვლილებები არ ხდება ერთ დღეში, ორ დღეში, ან თუ გინდათ ერთ თვეში და ორ თვეში. ამიტომ, როდესაც მივიღებთ
უკვე კონკრეტულ და ყოვლისმომცველ შეთავაზებას მე ჩვენ თვითონ ძალიან გრძელი ფიქრი დაგვჭირდება იმისთვის, რომ მივიღოს სწორი გადაწყვეტილება. დარწმუნებული ვარ, რომ მომხმარებელთა უფლებები იქნება ამ შემთხვევაში პრიორიტეტული. დაველოდოთ ბიზნეს მოდელის საბოლოო ჩამოყალიბებას იმ ოფერიდან გამომდინარე, რასაც Media Right Georgia წარმოადგენს. კომპანია სილქნეთის და არა მხოლოდ სილქნეთის ქალბატონებო და ბატონებო, არამედ სხვა ოპერატორების და სხვა საკაბელოებთან მიმართებაში ეს იქნება მაგთი, თუ ეს იქნება სხვა საკაბელო ტელევიზიები. აქ მესმის რომ მოცვა სილქნეთის პრევალირებს და ავანგარდშია, მაგრამ ყველას ეხება ეს ამბავი და შესაბამისად ვნახოთ ეს 66 მილიონიანი ბაზარი როგორ მაყურებელს ჩვენ სტატისტიკას რაც Forbes-ში ქონდა, რომ კავშირგაბმულობა ზრდის ტემპით ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი იყო წელს და თუ გონიათ რომ ძალიან ბევრი რამის საშუალება აქვს ამ ბაზარზე ვითო ოპერირებს წელს არა 7 წელია უკვე ასე. მაშინ როდესაც ჩვენი კლიენტი და პროდუქტი და 60%-ზე მეტით გაიზარდა, კავშირგაბმულობა არ გაზრდილი. ზრდის ტემპი ქონდათ -0.2%. დაწესებული ამ თემაზე ძალიან ბევრს ვისაუბრებთ. მადლობა ილია, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. ინფორმაციებს, რომელიც ამ ამბავს კიდევ მოყვება და დაწესებული არ იქნება, აუცილებლად მიადენოთ თვალი ჩვენს ვებგვერდზე BMG. ახლა კი სახელმწიფო კანცელარიაში მიმდინარე მთავრობის ხდომიდან თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც მთავრობის წევრების გაკეთებულ კომენტარებს გაგუცნობს. თუ ასეთი იყო, თათია დილა მშვიდობის მოგესალმებით. მშვიდობის ანა დიახ ამ წუთებში მთავრობის კანცელარიაში მთავრობის ხდომა მიმდინარეობს, თუმცა ხდომის დაწყებამდე მინისტრებს მედიისთვის კომენტარი არ გაუკეთებია. ტრადიციულად ჟურნალისტებისთვის კომენტარი გააკეთა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა. კერძოდ მან ისაუბრა ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტზე და აღნიშნა, რომ ახალ ადმინისტრაციასთან გამართული შეხვედრების სტრატეგიული თანამშრომლობის გაგრძელების მიმართულებით ნაყოფიერი იყო, რისთვისაც მადლობა გადაუხადა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საქართველოში და ასევე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს. პრემიერ-მინისტრმა ასევე ისაუბრა ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ გაფორმებულ ხელშეკრულებაზე და აღნიშნა, რომ დოკუმენტი ქვეყანაში ახალი ინვესტიციების შესაძლებლობის კუთხით ახალ შესაძლებლობებს იძლევა. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ძალიან საინტერესო შესაძლებლობებს ქმნის საქართველოში ინვესტიციების მოსაზიდად. ჩვენ გვაქვს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, გვაქვს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ევროკავშირთან, რომელიც საქართველოს ძალიან საინტერესო ქვეყანად ხდის ინვესტიციებისათვის ჩინეთიდან. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ჩინეთთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების ხელმოწერა იქნება ახალი ადგილების შესაქმნელად, ახალი ინვესტიციების მოსაზიდად, ექსპორტზე ორიენტირებული წარმოებების განსავითარებლად, რაც საქართველოსთვის არის ძირითადი სტრატეგიული მიმართულება, იქნება უმნიშვნელოვანესი. დღევანდელ შეხვედრაზე გიორგი კვირიკაშვილმა კომენტარი გააკეთა 26 მაისის ღონისძიებებზეც და აღნიშნა, რომ წელს დამოუკიდებლობის დღესთან ერთად ქვეყანა შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილესაც აღნიშნავს და სწორედ აქედან გამომდინარე დაგეგმილი ღონისძიებები ვეფხისტყაოსნის თემატიკის გარშემო იქნება. როგორც გიორგი კვირიკაშვილმა აღნიშნა, ღონისძიებები, საზეიმო ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ქალაქებში და რაიონულ ცენტრებში მოეწყობა და ტრადიციულად იქნება ფიცის დადების ცერემონიალი. მზადებით ამ დღესასწაულისთვის. დღესასწაული ტრადიციულად გაიმართება საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, რაიონებში და სხვადასხვა სამინისტროები იქნებიან წარმოდგენილი სხვადასხვა რაიონებში. ამითაც განსხვავებულია წლევანდელი დღესასწაული, თუმცა რა თქმა უნდა იქნება ტრადიციულად ფიცის დადების ცერემონია, არის ჯარისკაცების და წინასწარ გილოცავთ ამ დღესასწაულს. დღევანდელ შეხვედრაზე მთავრობის წევრები დღის წესრიგით გათვალისწინებულ 30 საკითხს განიხილავენ, საიდანაც 5 საკითხით არის წარმოდგენილი ეკონომიკის მინისტრი გიორგი კახარია, ასევე მთავრობის წევრები დღევანდელ სხდომაზე განიხილავენ სახელმწიფო პენსიების შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე კანონპროექტს.
მადლობა თათია ჩაფიჩაძეს. ეს თათია ჩაფიჩაძე იყო, რომელიც მთავრობის ხდომის მიმდინარეობას ესწრება და პრემიერის კომენტარები გაგვაცნო. თუ კი იქნება ministrთა კაბინეტის წევრების მხრიდან იმ თემებზე პასუხები, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, იმ კითხვებზე პასუხები, აუცილებლად იქნებით საქმის კურსში დღის განმავლობაში. ახლა რეკლამის დრო გვაქვს საქმიანი დილაში და უნდა დაგველოდოთ. რეკლამის შემდეგაც კიდევ ერთი განსაკუთრებით საინტერესო რუბრიკა გევლდებათ. როგორც დაგვკვირდით, საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და თან განსაკუთრებით საინტერესო რუბრიკით. დეველოპერული რუბრიკის დრო არის. ლიკა ქარდაოს დღევანდელი სტუმარი იქნება ზაზა იჩქითიძე, მონოლით ჯგუფის დირექტორი. თუმცა სანამ ლიკას დავუთმობ დროს, იქამდე სიუჟეტი უნდა ვნახოთ. დეველოპერული კომპანია თავად მონოლით ჯგუფი ორთაჭალაში 9 სართულიანი კომპლექსის მშენებლობას ასრულებს. ძველ თბილისში საუკეთესო ხედით და ჰაერით უმაღლესი სტანდარტებით აშენებული კომპლექსის დაახლოებით 40% უკვე გაყიდულია და თავად ეს ჯგუფი 2013 წლიდან არის დაფუძნებული. კომპანიის მიზანი გახლავთ ქართულ სამშენებლო ბაზარზე თავი დაემკვიდრონ როგორც მაღალი პასუხისმგებლობის და უმაღლესი სამშენებლო ხარისხის მქონე კომპანია, ასევე მაქსიმალურად იყოს მორგებული და ორიენტირებული მომხმარებელზე და მათ მოთხოვნებზე ყველა ის პროდუქტი, რომელსაც თავაზობენ. ორთაჭალაში მშენებლობის დეტალებით უკვე ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს, უბრალოდ მისი რეპორტაჟი თავად მოინახულა მან ორთაჭალის ახალი კომპლექსი. ძველ თბილისში ტურისტულად ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ადგილზე და ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მომხმარებლის მოთხოვნებზე მაქსიმალურად მორგებული ჯგუფი ორთაჭალაში 9 სართულიანი კომპლექსის მშენებლობას ასრულებს. ქართულ სამშენებლო კონკურენტუნარიან ბაზარზე მონოლით ჯგუფმა უმაღლესი სტანდარტებით სათანადო ადგილი უკვე დაიკავა. შესაბამისად, ვინც ეძებს ბინას ხედით, თბილისთან ახლოს და თან სუფთა ჰაერზე შეგიძლიათ ისარგებლოთ სამშენებლო კომპანიის იმ შემოთავაზებით, რომლებიც ნამდვილად დაგაინტერესებთ. მომხმარებელი მიხვდა, რომ არ შეიძლება სუნთქვა ერთმანეთზე მიდგმული შენობები, გამოიხედები აივნიდან და წინ ბეტონის ჯურღმულებში გიწევს ცხოვრება. მიხვდა მომხმარებელი, ამას ჩვენ ვხვდებოდით თავიდან და გადავწყვიტეთ, რომ ისეთ ადგილებში ავაშენოთ, სადაც არის ამის საშუალება, რომ ადამიანს კონდეს ეზო დარჩენილი, სადაც ჩამოიყვანს ბავშვს, დაისვენებს, იყოს ლამაზი ხედები, არ იყოს სიტყვაზე მაინც და მაინც გზის პირზე ისეთ ადგილზე, რომ თქვა სიტყვაზე ბავშვის ეზოში გამოშვების საშიშროების წინაშე იდგეს და ეს ადგილებში ვაშენებთ კორპუსებს. მისადგომად ძალიან ადვილად, ქალაქის ცენტრში. ყოველ შემთხვევაში თუ ცენტრში არ იქნება, ყოველ შემთხვევაში ძალიან პერიფერიაშიც რო არ იყოს.
გარდა იმისა, რაც ჩამოგითვალეთ თვითონ კორპუსის ლოკაციას რაც შეეხებოდა, მშენებლობის პროცესს რაც შეეხებოდა, გარდა მაგისა, თვითონ სამშენებლო მასალა, რითიც ვაშენებთ, ხო, ბევრად განსხვავდება თქვა სამშენებლო მასალებიდან. კერძოდ, პერიმეტრი შენდება ბენზის ბლოკით. ბენზის ბლოკის უკეთესი პრიორიტეტი რა არის, თბოიზოლაციის ხარისხი აქვს შედარებით სხვა ბლოკებთან. გარდა ამისა, გარედან პერიმეტრზე პენოპლასტის 3-დან 5 სანტიმეტრამდე ფენით იფარება, რომელიც თერმოსის ტიპის შენობას ქმნის, სადაც თბოდანაკარგი იმდენად ნაკლები არის, რომ გადასახადს სადღაც 50-60%-ით ამცირებს. მონოლით რეზიდენს ორთაჭალა 9 სართულიანი პრემიუმ კლასის კომპლექსია. იგი ძველ თბილისში ტურისტულად ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო და მიმზიდველ ზონაში მდებარეობს. საიდანაც მეიდნამდე საფეხმავლო გზით გასეირნებისთვის 15-20 წუთია საკმარისი. კომპლექსიდან ულამაზესი ხედი იშლება ძველ თბილისზე, ხოლო ეკოლოგიურად ერთ-ერთ ყველაზე სუფთა გარემოში მდებარეობს. თვითონ ჩვენი სამშენებლო კომპანია ზრუნავს იმაზე, რომ მოქალაქეებს როცა აუშენებთ, რაღაცას დავამთავრებთ, ხო? გარშემო არ მოხდეს ძალიან ახლოს მიდგმული მშენებლობების დაწყება. ამის გამო ჩემი კომპანია ძალიან ხშირია სამწუხაროდ თბილისში. სამწუხაროდ ძალიან ხშირად. აშენდება ერთი კორპუსი, მიუდგამენ მე 6 მეტრაში. კანონმდებლობა იძლეოდა ამის საშუალებას რა ადრე, ეხლაც მე მგონი შეიცვალა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხშირი იყო ესეთი შემთხვევები. ამიტომ ჩვენმა კომპანიამ გაითვალისწინა ეს ყველაფერი და გარშემო 2 მიწის ნაკვეთი შევიძინეთ, რომ ეს სპეციალურად იმისთვის რომ არ აშენდეს? დიახ, სპეციალურად იმისთვის რომ არ მოხდეს სადღაც 7 მეტრაში და 8 მეტრაში მშენებლობის დაწყება და არ გაუფუჭოს ადამიანს ხედები, სუნთქვის საშუალება ადვილად კონდეს. იქით რომ გავიდეთ არაჩვეულებრივი ხედია ეხლა. აი იქითაც რომ გავხოთ, აქეთ სამება, აქეთ მტკვარი, რა ვიცი თუ ადამიანის თვალს რაღაცა თბილისში რაღაცის დანახვა უხარია და რასთავარია ძველი თბილისის ხედზე, რაც ყველაზე ლამაზია ტურისტი. ადამიანს თუ რამე გაგიხარდება თბილისში სანახავად, აბსოლუტურად ყველაფერი მოჩანს ჩვენი მშენებლობიდან. ბატონო ზაზა, რა არის სამომავლო გეგმები მონოლით ჯგუფის? მონოლით ჯგუფმა შეიძინა მიწის ნაკვეთი, სადღაც 100 მეტრი იქნება, ალბათ აქიდან. შინდისის შემაერთებელი გზა გაიხსნა საუკეთესო ადგილზე, ეკოლოგიურად უსუფთავეს ადგილზე, ცენტრთან ძალიან ახლოს. იქ ვაპირებთ კომპლექსის აშენებას, საბავშვო ბაღებით, სათამაშო მოედნებით და რა ვიცი, საუკეთესო კომპლექსი, ერთ-ერთი საუკეთესო კომპლექსი იქნება თბილისში. აქაურობას ეტყობა პროფესიონალიზმის ხელი. როგორი არის თქვენი მუშათა კლასი, რასაც ამას აშენებთ? საკმაოდ გამოცდილი კადრები გვყავს. ჩვენი მთავარი კონსტრუქტორი ზურაბ ჯულუხიძე ერთ-ერთი გამოცდილი კონსტრუქტორია დღეს თბილისში ითვლება საუკეთესო კონსტრუქტორად. სამშენებლო სამუშაოებს საუკეთესო ბრიგადები გვისრულებენ და რა ვიცი თქვენი მონამორჩილიც არ აგვიშავს. და დანარჩენი დეტალი უკვე სტუდიაში. დანარჩენს მოგახსენებთ სტუდიაში რომ მოგზავნდებით. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. თქვენც ასევე. დიდი მადლობა. დილა მშვიდობისა მაყურებელს მივესალმები კიდევ ერთხელ საქმიანი დილის მთელს გუნდს. ჩვენი სტუმარია როგორც სიუჟეტიდან მივიღეთ ინფორმაცია მონოლით ჯგუფის ხელმძღვანელი ბატონი ზაზა ეჭკიტიძე. დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ. საკმაოდ ესეთი ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ სიუჟეტიდან თქვენი პროექტის შესახებ, რომელიც ძველუბანში მდებარეობს და ძალიან ბევრი უპირატესობა აქვს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ თქვენ გარდა იმ ობიექტისა, სადაც შენდება უშუალოდ საცხოვრებელი კომპლექსი, შეიძინეთ მიმდებარე ტერიტორიაზე მიწის ნაკვეთები იმისთვის, რომ გაშლილი, ასე ვთქვათ, სივრცითი ხედები კონდეს საცხოვრებელ კომპლექსს და კომფორტში იცხოვრონ მაცხოვრებლებმა. როდის შეიქმნა თქვენი კომპანია და მაინც რა არის ის მთავარი უპირატესობები, რითაც კონკურენტებისგან გამოირჩევით, რადგანაც ეს სფერო საკმაოდ კონკურენტულია, მოგეხსენებათ. ლიკა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მადლობთ რომ მომიწვიეთ სტუდიაში. ჩვენი კომპანია დაფუძნდა 6 წელი, 6 წელზე ცოტა მეტია. ჩვენმა კომპანიამ ფუნქციონირება დაიწყო რამოდენიმე საბანკო, რამოდენიმე ბანკის ფილიალის აშენებით, შემდეგ რემონტებით, კიდე რამოდენიმე მშენებლობით. დიდი გამოცდილება დავაგროვეთ ამ პერიოდში. კარგად მახსოვს ეს დრო, როდესაც ბანკების ფილიალების მშენებლობები დაიწყეთ. თქვენს გემახსოვრებათ. გადავწყვიტეთ რომ მიგვიყო ხელი დეველოპერული საქმიანობისთვის. ჩვენ თავიდან ჩვენი კომპანიის უპირატესობა იმაშია რომ ვიკვლევთ ბაზარს, სად შეიძლება ავაშენოთ, როგორი მოწონს მოსახლეობას, რა არის მოსახლეობის მოთხოვნა.
რა ისურვებდა, როგორ ბინაში ისურვებდა ცხოვრებას და ამის მერე გადავწყვეტ შევარჩევთ ლოკაციას, შევარჩევთ მასალებს, წინასწარ განსაზღვრავთ ადგილს, წინასწარ პროექტს ვამუშავებთ დიდ ხანს, ყველა დეტალს ვითვალისწინებთ, რა შეიძლება მოსახლეობას მოიწონოს, რა შეიძლება არ მოიწონოს. ამის მერე ვიწყებთ უკვე მშენებლობას. ანუ საკმაოდ პედანტური მიდგომა გაქვთ, წინასწარმოკვლევა ტარდება და ძალიან დიდი სიფრთხილით ხდება შერჩევა იგივე ლოკაციის, იგივე სტრატეგიის და პროექტის კონცეფციის. დღემდე უკვე მოასწარით თქვენ საცხოვრებელი კომპლექსების გადაცემა ექსპლუატაციაში და გაქვთ დასრულებული პროექტები. რომელი პროექტებია ეს და სად მდებარეობს? რამოდენიმე პროექტი, თუნდაც მუცუპიძეზე, პულპები, ქავთარაძეზე, რამოდენიმე პროექტი მოვასწართ. სადღაც 65,000 კვადრატი ავაშენეთ, ჩავაბარეთ ექსპლუატაციაში მივიღეთ 65,000 კვადრატი. 300-ზე მეტი ოჯახი არის შესახლებული ჩვენს მიერ აშენებულ საცხოვრებელ სახლებში. ამ ეტაპზე რასაც აშენებთ, იქ დაახლოებით რამდენ მოსახლეზეა გათვლა და რა ეტაპზეა მშენებლობა, როდის იგეგმება თუნდაც ორთაჭალა რეზიდენციის ექსპლუატაციაში ჩაბარება? კარტასი თითქმის დასრულებული გვაქვს, ამ თვეში გადავდივართ, ამ თვის ბოლოს გადავალთ მოპირკეთებაზე, მოსაპირკეთებელი სამუშაოების დაწყებაზე. 130 ბინაზე არის გათვლილი, 3 სადარბაზო არის, 2 ბლოკია. შიდა ეზო გვაქვს კიდე დატოვებული ძალიან დიდი, სადაც მანქანა ვერ ხვდება და თავისუფლად შეიძლება ბავშვი დაცულია. და ანუ რა ინფრასტრუქტურაა ეზოში გათვალისწინებული? ბავშვის საქანელები დაიდგმება, მოსასვენებელი სკამები იქნება, ხეები დარგული, რა თქმა უნდა, გამწვანება და ვიცი. ძალიან კარგი. ბატონ ზაზა, იმ ასე ვთქვათ, თქვენს უპირატესობებთან ერთად რაც ჩამოთვალეთ, ეს არის ხარისხი, ვთქვათ, კომპანიის საიმედოობა და მიდგომები მუშაობის. ასევე მომხმარებლისთვის, პოტენციური მყიდველებისთვის, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, მის ფარგლებს გარეთ ცხოვრობენ. ძალიან საინტერესოა ხელმისაწვდომობა, ანუ რამდენად ხელმისაწვდომია თქვენს პროექტებში ფასი, რა სეგმენტზე გაქვთ გათვლილი და ასევე გადახდის პირობები, ბანკთან თანამშრომლობის პირობები, რადგანაც საბოლოო ჯამში მას შემდეგ რაც მოეწონებათ მდებარეობა, კომპანია, მშენებლობის ხარისხი, ბუნებრივია კომერციული მხარე ძალიან გადამწყვეტია საბოლოო ტრანზაქციისთვის. აი ამ ხრივ როგორ გაქვთ ორგანიზებული პროცესი? ნიკა, აბსოლუტურად ყველა ბანკთან თანამშრომლობთ, თავისუფალია მომხმარებელი თავის არჩევანში, რა თქმა უნდა, ყველა ბანკს შეუძლია მიმართოს, მაგრამ განსაკუთრებით პარტნიორული ურთიერთობა გვაქვს საქართველოს ბანკთან. კარგ პირობებს თავაზობს ჩვენს მომხმარებლებს. რას მოიაზრებს ეს პირობები განსაკუთრებით? აი მაგალითად გეტყვით, ყველა თქვენ მკითხეთ სეგმენტი, რომელ სეგმენტზეა გათვლილი. აბსოლუტურად მე გიპასუხებთ, რომ ყველა სეგმენტზეა საშუალო, დაბალი, მაღალი შემოსავალი. აი მაგალითად გეტყვით, $210 თვეში შეიძინოს ჩვენ კომპანიაში ბინა. ეს ყოველთვიური გადახდები განმარტების შემთხვევაში თუ სესხის შემთხვევაში? სესხის შემთხვევაში, საქართველოს ბანკის სესხის შემთხვევაში $210 შეუძლია შეიძინოს ბინა. თან საკმაოდ ნორმალური ბინა, სადაც ვთქვათ 3-4 ოჯახის წევრ შეუძლია 3 ოჯახის წევრ შეუძლია იცხოვროს. ასევე გვაქვს, რა თქმა უნდა, დიდი ბინებიც და შესაბამისად თანხაც მატულობს. ანუ ყველა სეგმენტზე გვაქვს გათვლილი. ხო, რაც შეეხება ჩვენს მოქალაქეებს თავაზობთ, გვაქვს ესეთი აქცია, თავაზობთ მთლიანი გზის ანაზღაურებას, აქეთ-იქით გზის ანაზღაურებას. ეს რაღაც სიახლეა. ანუ ვინც მოგმართავს და გადაწყვეტავს ჩვენთან ბინის შეძენას და უკვე დარწმუნებულია რომ მოწონს ადგილი, შერჩეული აქვს ბინა, რომელიც შეუძლია ჩვენ საიტზე მოიძიოს, თავისუფლად ნახოს როგორ შეუძლია მოაწყოს, რამოდენიმე ვარიანტი გვაქვს, რენდერებით რამოდენიმე ვარიანტი გვაქვს შეთავაზებული ბინის მოწყობის. ეს ყველაფერი დარწმუნდება და გადაწყვეტავს ჩვენ უნაზღაურებთ აქეთ-იქით ჩამოსასვლელ და წასასვლელ გზის თანხას, შეიძლება ჩვენთან ბინას და ძალიან ბევრმა სხვათა შორის 50%-ამდე ჩვენთან ბინების გათვლა ჩვენმა უცხოეთში ცხოვრებმა მოქალაქემ შეიძინა და ერთგვარად თვითონ ლოკაცია ეძლევა იმის საშუალებას, იმიტომ რომ საუბრობთ ისევ ორთაჭალის პროექტზე, ორთაჭალის პროექტი საინტერესოა ქართული დიასპორის წარმომადგენლებს. იძლევა იმის საშუალებას, რომ გაქირავდეს, ვიდრე დაკავებულები არიან ჩვენი მოქალაქეები უცხოეთში იმ პერიოდში აქირავებენ ამ ბინას და ჩამოვხვდებათ მათ უკვე გამზადებული ბინა პირდაპირ საცხოვრებლად და мотиваციაც უფრო მეტი აქვს, რომ დაბრუნდნენ მის ქვეყანაში და დაუბრუნდნენ მის
დაუბრუნდეთ ფესვებს. თავის ფესვებს და გააგრძელოთ ცხოვრება ლამაზად და ბედნიერად ახალშეძენილ მინაში. კი ბატონო. და კიდევ ვინაიდან ცოტა დრო გრჩება, მოკლედ გითხავთ სამომავლო პროექტების შესახებ. უახლოესი გეგმები როგორია, სად გეგმავთ, რა მიმართულებით გეგმავთ პროექტებს? რამოდენიმე ადგილზე გეგმავთ, საბურთალოზე გეგმავთ რამოდენიმე პროექტს, სადაც დამტკიცებული გვაქვს, თითქმის უკვე დამტკიცებამდე გვაქვს მეყვანილი პროექტი საბურთალოზე,ავლაბარში დამუშავების პროცესში გვაქვს, ორთაჭალაში სადაც ვაშენებთ, ბაგრატონის ზეგლიდან ალბათ 200 მეტრი იქნება. თქვი კიდეც სიუჟეტში 200 მეტრი იქნება ბაგრატონის ზეგლიდან საუკეთესო ადგილზე მყუდრო გემრიელ, აი როგორ გითხრათ, საუკეთესო ხედებით ვაშენებთ კომპლექსს 6 კორპუსიან კომპლექსს ვაშენებთ. საკმაოდ დიდი კომპლექსი. საკმაოდ დიდი კომპლექსს ვაშენებთ. დიდი დასახლება, მიკროუბანი, ასე ვთქვათ. უმაღლესი ხარისხის მასალებით ვაშენებთ, საბავშვო ბაღებით იქნება, სათამაშო მოედნებით, დახურული სივრცე იქნება, ვერ მოხდება უცხო და რაღაცა იყო ყველანაირად რაც შეიძლება ინატრო ადამიანმა რომ როგორი ბინა შეიძლება ინატრო, აბსოლუტურად ყველა კრიტერიუმს დააკმაყოფილებს. ძალიან კარგი. არც მიუწვდომელი ფასები არ გვექნება, გვექნება ხელმისაწვდომი ფასები ყველა სეგმენტი რომ შეძლოს ყველა სეგმენტმა ბინის შეძენა. ძალიან კარგი წარმატებას გისურვებთ სამომავლო პროექტებშიც და მიმდინარე პროექტების წარმატებით რეალიზებას. გიორგი, იმედი მაქვს, რომ ჩვენი რუბრიკით დაინტერესებულ უძრავი ქონებაში ინვესტიციით დაინტერესებულ მაყურებელს, მათ შორის საქართველოს ფარგლებს გარეთაც ვაწვდით ინფორმაციას ახალი პროექტების შესახებ, ახალი დეველოპერული კომპანიების შესახებ, რათა მათ მიიღონ გონივრული და სწორი ინვესტიცია, მათი პრეფერენციების შესაბამისი გადაწყვეტილება შენაძენის შესახებ. ამ ტენდენციას გავაგრძელებთ პარალელურად, რასაკვირველია, მიმოვიხილავთ ბაზრის ტენდენციებს, კვლევებს და ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევებს. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. დიდი მადლობა თქვენთან. ლიკა, ვადასტურებ, რომ ჩვენი მაყურებლების საკმაოდ დიდი ნაწილი განსაკუთრებით სოციალურ ქსელში არიან სწორედ ქართული ემიგრაციის წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნებში. მათი გამოხმაურებები სახეზე იყო და დარწმუნებული ვარ, რომ მონოლი ჯგუფს და ზაზა იჩკიტიძეს კიდევ ბევრი წარმატებები ამ ბაზარზე წინ და ცხადია ჩვენი კარი მათი ექსპერტული შეფასებებისთვის ეს პროფესიონალთა გუნდია ყოველთვის ღიაა საიმისოდ რომ დეველოპერული და სამშენებლო მიმართულებით დავფიქსირონ ლიკა ქარდავას რუბრიკაში საკუთარი მოსაზრებები. მადლობა მათ კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ჩვენ პრინციპში უკვე უნდა დავასრულოთ გადაცემა. ხვალ დილით 8 საათიდან ისევ საქმეა დავიწყოთ დილას. დროებით წარმატებებს გისურვებთ.